მოგესალმებით. მთავარი აქცენტები ახალ წლამდე რამდენიმე დღით შევრი დღით ადრე დასრულდა და დავაჯამეთ მიხეილ სააკაშვილთან ერთად. მაშინ დაგვირდით, რომ პირველი გადაცემა იქნებოდა მასთან ერთად. ასევე გავხსნიდით სეზონს, პოლიტიკურად წვავე სეზონს, მაგრამ არ გვეგონა თუ ამ ქვეყანაში ახალი წელი გაუქმდებოდა და ეს ასე ახლოს მოგვიწევდა. მაგრამ დაპირებების შესრულება მოგვიწევს მიხეილ სააკაშვილი, საქართველოს მესამე პრეზიდენტი ჩვენს ეთერში. მოგესალმებით, ბატონო მიხეილ. როგორ წანდებით? მოგესალმებით, როგორ წანდებით თავად? არ აგვიშავს ნორმალურად. კარგად არა, ამ ქვეყანაში არ ამგონია, რომ ვინმე კარგად იყოს ექსკლუზიური გამონაკლისების გარდა. ახალი წელი წაგვართვეს. ესე დავიწყე გადაცემა. თქვენ რას ფიქრობთ? თქვენი დაკვირვებით საქართველოში ახალი წელი იყო თუ არა? ესე იგი, რაც შეეხება ახალ წელს მე ვქო ჯერით მართლა მინდა ვილოცო ყველას დამდგარი უკვე შობა ახალი წელი. ყველა შემთხვევაში ეს არის ოჯახური ზეიმები, ეს არის თბილი რაღაცა და მე მგონი ამაზე უარი არ უნდა გვთქვიო, საერთოდ ყველაზე დიდმა გაჭირვებაა კი. თუმცა რა თქმა უნდა, სიმართლე იყო ის, რომ ძალიან ბევრ ქართულ ოჯახში სახელმწიფო სუფრა იყო უკიდურესად ძირი, აი გუშინ წინ თუ როდის იყო 3 დღის წინ მომწერა მარტო ხელა დედამ რომ კამფეტები ვერ უყიდა, ერთი კამფეტი ვერ უყიდა თავის შვილებს. გაჭირვება გაეროს პროგრამა გამოაქვეყნა, რომ ხალხის დიდი ნაწილი საქართველოს შიმშილობს. სოფლიოს სასურსათო ორგანიზაცია გამოაქვეყნა, რომ ასეთი მაღალი და პროდუქტების ფასების საქართველოში არ ყოფილა მრავალი წლის განმავლობაში. ეს ნიშნავს იმას, რომ ლარი უფასურდება, ესე იგივე თქვა 2012 წელს შეგელო 100 ლარად გეყიდა, დაახლოებით 2.5-ჯერ 3-ჯერ მეტი, ეხლა კიდულობს 3-ჯერ ნაკლებს, თუმცა ხელფასები პრაქტიკულად არავის არ მომატებია. ასე რომ ეს ყველაფერი რა თქმა უნდა აისახება სახელმწიფო სუფრაზე, სახელმწიფო ხასიათზე, ბატონო მიშა, რაც თავარია. მე მაგალითად მუშაობდი ახალი წლის ღამეს 12 საათიდან და ძალიან დიდ ბიუჯეტიან კონცერტებს ჩემმა ერთკამერიანმა რეპორტაჟმა რუსთაველიდან პარლამენტის წინ ყოფი აქციიდან, სადაც იდგენ პარლამენტის წევრები და ახმოვანებდნენ უკმაყოფილო ადამიანებს, რეიტინგით მოუგო. ამას უყურებდა ხალხი ახალი წლის ღამეს. აი ეს არის ის, რასაც თქვენ ამ საოჯახო ზეიმი დაარქვით სამართლიანად, რა თქმა უნდა, საოჯახო ზეიმია და საქართველოში ტრადიციულად სუფრას უკავშირდება. თუმცა ამის ხასიათზეც არ იყვნენ ადამიანები. არ გვეახალწლება ესე ერქვა ჩვენს პროგრამას, რომელმაც ძალიან მაღალი რეიტინგი დაწერა, პირადად ჩემთვისაც გასაკვირად. რა არის იმის მიზეზი, რომ საქართველოს არ იახალწლება? თქვენ უკვე ილაპარაკეთ ეკონომიკაზე, მაგრამ გარდა ამისა, შემთხვევით არ იდგნენ ადამიანები იქ. რუსთაველის ცენტრში, მათ შორის თქვენი პარტიის ლიდერები და არა მხოლოდ ლიდერები. იდგნენ იმიტომ, რომ რუსთაველზე რამდენიმე საათით ადრე აიღეს ყარავი, მათ შორის ვახა მაჩალიკაშვილის სხვა ადამიანებისაც, ახალგაზრდების, რომლებიც იქ მთელი ზაფხული იდგნენ და დადგეს გასაბერი ზვიგენი, თუ ლურჯი ვეშაპი, როგორც მე ვეძახი ლურჯი ვეშაპის ივანიშვილის ქვეყანაში. რას ფიქრობთ ამაზე? იმაზე, რომ საქართველოს ხალხს უკვე აღარ იახალწლება. ჩემთვის გასული ახალი წელი იყო, გასული წელი საერთოდ იყო ახალგაზრდობის წარმოუდგენელი გააქტიურების წელიწადი. მთელი ეს სქემა იმაზე, რომ ახალგაზრდებს უნდა უცხარო დაახტადით, დაახვიეთ ამ ქვეყნიდან, თქვენ ამ ქვეყანაში მომავალი არ აქვს, თქვენ და პოლიტიკაში მით უმეტეს არ უნდა ჩაერთოთ, პოლიტიკას არ არის ბინძური საქმე, პოლიტიკა არ უნდა გაიკაროთ, პოლიტიკა არც უნდა არსებობდეს პრინციპში. ფეოდალის ეზოში რა უნდა პოლიტიკას? პოლიტიკა ეს არის, სადაც ხალხი რაღაც გადაწყვეტილებას იღებს, რაღაცაში ერთმანეთს ეთანხმება, არ ეთანხმება, ეს ყველაფერი გაუქმებულია, ახალგაზრდები უნდა გავიდონ ქვეყნიდან, ეს სქემა ჩამოიშალა. ახალგაზრდების ძალიან დიდ მონაწილეობას თქვა, რომ ჩვენ ქვეყანას არავის არ დაუტოვებთ, ჩვენ მხრებზე ვერ მოვიკიდეთ, მე ვიცი, იმიტომ რომ ჩემთან კიევში შარშან ჩამოვიდა დაახლოებით 12 ჯგუფის სხვადასხვა ახალგაზრდების, მათ შორის 4 ძალიან დიდი ჯგუფი, დიდ ჯგუფს როცა ლაპარაკობ რამდენიმე ათეული ადამიანიდან 150 ადამიანამდე. რა დაინტერესებით? მე მქონდა ჩვენ გვაქვს დისკუსია, ჩვენ გვაქვს დიალოგი, მე საერთოდ ვაპირებ, რომ ბევრად უფრო გავააქტიურო ეს დიალოგი და წარმოუდგენლად მაგარი ახალგაზრდობა წამოვიდა, ისინი კრიტიკულად უყურებენ ყველაფერს. მთელი ეს ივანიშვილის პროპაგანდა მრავალწლიანი, ეს რაღაც კლიშეები, რომლებიც ყველას დააყარეს და უნდა დავემარხეთ ამ კლიშეების ქვეშ პირველ რიგში მე, მაგრამ პრაქტიკულად ყველა ვინც საქართველოს იბრძოდა, ეს თანდათან ეს ნაგავი იწმინდება და აღმოჩნდა რომ ვეღარ მუშაობს ისე. ეხლა რა თქმა უნდა, რთული ეხლა თქვენს მაგალითად ქვეყნიდან არ გიშვებენ, რამდენიც მე მესმის, თუმცა მოუხდა სასამართლოს თქვენ წინაშე პრაქტიკულად კაპიტულაცია და თვითაცილება მისცა იმპერატორმა მოსამართლემ საკუთარ თავს, მაგრამ ის რომ
თქვენ არ გიშვებენ ქვეყნად ამ სიტყვაზე აი მაგალითად ჩვენ რომ მოგვინდეს სანამ შეხვედრა ვერ შეხვდებით რომ მე ვერ შემოდიარ თქვენ ვერ გამოდიხართ ნიკამელია რომელიც ნიკამელია ქუჩაშიც ვერ გამოდის იმიტომ რომ აუგზავნეს სახიდან გამოსვლა აქტიურობა უამრავი ადამიანი ციხეშია იქ იგულავა ვერ გადის ასევე ქვეყნიდან იგულავა ვერ გადის ქვეყნიდან და შვები ასე რომ ამ სიტუაციაში რა თქმა უნდა ეს ყველაფერი და ხალხმა უნდა დაუკავშიროს ის რომ ნიკა ბარამიას ესე ავიწროებენ იმიტომ კი არა ეს თქვენ გეხებათ პირობა ეს პირდაპირ კავშირშია იმასთან რომ ხალხი ცუდად ცხოვრობს იმიტომ რომ ეს ყველაფერი არის ჩემი აზრით პირდაპირ კავშირში იმასთან რომ ქვეყანა გაჩერდა პირდაპირ კავშირში იმასთან რომ სომხეთმა გამოაცხადა რომ ერთიანი ეროვნული პროდუქცია მაგაზე დავილაპარაკეთ ბატონიშა არ ვიჩქაროთ სომხეთზე და ერთიანი ეროვნული პროდუქცია აუცილებლად ვილაპარაკეთ მოდით მანამდე რა კითხა კლიშეები ახსენეთ გავზომოთ როგორი არის ეს კლიშეები ამ კლიშეების მოქმედება ინტერაქტივი დავაანონსო მინდა პირველად თქვენთან ინტერვიუში სხვათა შორის მინდა რომ ინტერაქტივი იყოს როდის ცხოვრობდით უკეთ მაყურებლებს ვთხოვ რომ უპასუხოს სააკაშვილის დროს 0800 ივანიშვილის დროს 0800 ორივე დროს ერთი და იგივე იყო 0800 100 მაშ ასე როდის ცხოვრობდით უფრო უკეთ სააკაშვილის ივანიშვილის დროს თუ ორივე დროს ერთი და იგივე იყო კლიშეებიო თქვენ ახსენეთ და ბატონიშა ხო არ ფიქრობთ რომ კლიშეებით ბრძოლა პრინციპში მეტყველებს იმაზე რომ ხელისუფლება რომელსაც თქვენ წარმოადგენდით კი არა და ხელმძღვანელობდით პრინციპულად იყოს სამართლიანი იმიტომ რომ კლიშეებით ბრძოლა მიმდინარეობს ძირითადად ძლიერ ინსტიტუციებთან ძლიერ შედეგებთან ძლიერ ეპოქებთან მათ შორის თუ ეს კლიშეები გამოგონილია მათი უმრავლესობა ხო 26000 გაუპატიურებული ვაჟკაცი იქ ძუძუების ჭამა გულღვიძლით ვაჭრობა და ასე შემდეგ ეხლა ამან რაღაცა თვალსაჩინით საკუთარი თავი მოჭამა ხო ეხლა უნდა გადავიდეთ რეალისტურ საკითხებზე და ეს მაინტერესებს თქვენგან ანუ თქვენი დაპირებები საქართველოს მოსახლეობას და თქვენი კრიტიკა ივანიშვილის საქმიანი მათ შორის ეკონომიკური. მოდით ანაკლიით დავიწყოთ. ანაკლიით თუ ლაზიკით, როგორც გნებავთ. მე მამკა ხაზარაძესთან მქონდა წინა დღეებში ინტერვიუ და ნუ მანაც თქვა რომ აფასებს იმას რომ თქვენ ესეთი იდეა მოგივიდათ. მიუხედავად იმისა რომ თქვენ ვერ თანხმდებით, ვერც ავტორზე, ვერც იმაზე ლაზიკა ჯობია თუ ანაკლია და ასე შემდეგ. მიუხედავად ამისა მე მგონია რომ ორივე ძალიან მნიშვნელოვან რამეზე მუშაობდით. ნუ სახელმწიფო იყოს ეს თუ კერძო და ასე შემდეგ. მთავარი იყო ის რომ ეს უნდა გაკეთდეს. ეს არის რაც გაერთიანებთ და ეს კარგია ჩემი აზრით. თქვენ რას ფიქრობთ? ანაკლიასთან დაკავშირებით რაც მოხდა. დავანებოთ თავი ლაზიკას და მიხეილ სააკაშვილის პროცესს არ დავანებოთ ამაზეც ილაპარაკეთ, მაგრამ ანაკლიაზე რაც გააკეთეს, ვის გაუკეთეს ეს? ხაზარაძეს, საქართველოს თუ ზოგადად რა მოვლენა იყო და ვისი დაკვეთით და რატომ მოხდა ეს? ჯერეთი მინდა დაუბრუნდეთ თქვენ კითხვას რომელიც თავიდან დასვით ინტერაქტივში ვის დროს უკეთეს ხორო და წარმართია შევარდნათ დროს ერთ სულ მოსახლეზე ერთიანი ეროვნული პროდუქტი საქართველოში იყო $1000 ერთ სულ მოსახლეზე $1000 სააკაშვილის დროს ჩემ ბოლო წელიწადს იყო ერთიანი ეროვნული პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე $4000 ესე იგი ჩემი მთავრობის დროს საქართველოში საშუალო ქართველი გახდა ნუ დიდარი ძნელია თქმა უნდა 4-ჯერ მეტი შემოსავალი გაუხდა ერთ მოსახლეზე ვიდრე დასაწყისში ეს არის სრალი ფაქტები 2019-ის ბოლოს და ესეც არის სრალი ფაქტი რომ ივანიშვილი მიუხედავად იმისა რომ პრაკრუტკებს აკეთებს დეგეგეთ რაღაცა манипуляციებს აკეთებს მაინც ეს და მეჭვი მაქვს რომ ბევრად კიდევ უფრო ღარიბია საქართველოს ვიდრე ციფრები აჩვენეს მაგრამ 2012 წელს კიდევ ერთხელ გიმეორებ თქვენი ეროვნული პროდუქტი თქვენი იმიტომ რომ თქვენ ხართ ახლა საქართველოში იყო $4000 $2000 2020 წელს ის არის ისევ $4000 ესე 4-ჯერ გაიზარდა ჩემ დროს 8 წელიწადში არ გაიზარდა არც ერთ 2019 წელს ეროვნული პროდუქტი საქართველოსი გახდა 4290 ხოლო სომხეთის 4530 ამაზე ამბობდით თქვენ რომ სომხეთმა უახლოესმა მეზობელმა რომელიც ვერც დემოკრატიით და ვერც ეკონომიკით ვერ ასწრებდა საქართველოს პრინციპში ორივე პარამეტრებით გადაუსწრო უკვე ყველა ინდექსში რაზე მეტყველებს ეს და რატომ მოხდა ეს მეტყველებს იმაზე რომ ჯერეთ ისე არ არსებობს არც ერთი მიზეზი რატომ უნდა იყოს სომხეთი უფრო მეტი შემოსავლიანი ქვეყანა ვიდრე საქართველო. საქართველოს არც ისტორიული, არც დემოგრაფიული, არც გეოგრაფიული. საქართველოს მე სომხების მიმართ ძალიან კეთილგანწყობილი ვარ და არაფერი
პრობლემა რა თქმა უნდა არ მაქვს და დიდ პატივისცემ, მათ შორის განსაკუთრებით პატივისცემ მას შემდეგ რაც მიკოლა პაშინიანი მოიყვანა ხალხმა ძალაუფლებაში და ეს არის ახსნა იმისა, რომ ხალხმა თავის ხელში აიღო ძალაუფლება და ამიტომ დაიწყეს სწრაფად განვითარება. ისე როგორც საქართველოს ვარდების რევოლუციის შემდეგ. რაც შეეხება იმას, რატო არ უნდა იყოს საქართველოს პრობლემა, მარტივია, ბევრად მეტი აღიქცეული გვაქვს. ჩვენ გვაქვს ლაზიკის სპორტის საშუალება, რომელიც ივანიშვილი მოკლა და ამიტომ გაგვასწროს ეხლა, იმიტომ რომ სომხეთმა და ამაზე ცალკე ვილაპარაკებთ, ჩვენ გვქონდა ამერიკული ტექნოლოგიური უნივერსიტეტი, რომელიც გავსი ამ დონის ეს არის სხვა ამერიკული უნივერსიტეტი, ამ დონის სომხეთს ნამდვილად არ აქვს. ჩვენ გვაქვს უნიკალური სოფლის მეურნეობის პროდუქტები და საქართველოს არის კულინარიის სახელმწიფო მინიმუმ აღმოსავლეთ ევროპის მასშტაბით. სომხეთის არ არის სუსტი ახლა პრინციპში კულინარიაში და სოფლის მეურნეობაში. არ შევადარებ. ტურიზმში ბევრად უკან არის, რა თქმა უნდა, ტურიზმი, როგორც თუდაც კულინარიაში შეგეკაბათებით, მაგრამ კიევში არის 140 კაცური რესტორანი, სოფელი ალბათ არის 10. მაგრამ მაგას კეთდება. მათ შორის სომხები ხნიან ხოლმე ძირითადად კაცური რესტორანს ბევრად გიზმოჩ ვარშავაში უამრავ სოფელს და მეტმა ხელი მოუმართეს. ასე რომ ეს ერთი მე ეს რა ქვია, უამრავი რაღაცა რაც ჩვენ გვაქვს, რაც მიახლოებითაც არ აქვს სომხეთს, ეს ერთი. ამიტომ ჩვენ სრულად გაუგებარია რატო უნდა გქონდეს ნაკრები შემოსავალი თუ არ ჩავთვლით იმას რომ ყველა შემოსავალი მიდის ერთი კაცის ჭიბეში რაც შეეხება ლაზიკის სპორტს ვინმეს ვინც ახლა გვიყურებს ვინც დაიჯერა 1000 გვარი სისულელეები ჩემზე და ხშირად ამბობ ხოლმე არა კაცო სააკაშვილი შეიძლება კაი კაცი არ იყო მაგრამ ერთი საიდან მოიგო მე კი არ ვიძახე რომ კაი კაცი ვარ თუ ცუდი კაცი მაგრამ რატო გრამ ის ხალხი ვერ ხვდებით რომ უბრალოდ თავზე მოგახურეს კლიშეები და იდიოტიზმები და წლების განმავლობაში გიჩიჩინებდნენ ეს სუფთა რუსული კგბ-ში მეთოდებით ის ზუსტად იმას რაც ქონდა თანდათან დაელექა და ფიქრო რაღაცა მართ სიმართლე არის ალბათ სააკაშვილი პროცესა ნუ კაი დავანებოთ თავი ეს მაგ წყალს დაუგია სააკაშვილი მაგრამ ვინმეს ეჭვეპარებოდა რომ მე რო ჩემ მთავრობა ვარ გამოსული 2012 წელს ლაზიკის სპორტი უკვე აშენებული ფუნქციონირებად იქნება სრულად 2013 რატო არ გააკეთეთ აქცია აი თქვენ დროს ხო აშენდა აი სიღნაღი ახალციხე არ მიგაჩნიათ რომ ლაზიკის სპორტი უნდა ყოფილიყო პრიორიტეტული და მერე გეშენებიათ ეს შეიძლება მაგრამ ფული არ ქონდა ლაზიკა ჩვენ გვიჭდებოდა მაშინ დაახლოებით 220 და 300 მილიონ დოლარამდე მაგდენი ფული ერთბაშად არ ქონდა მანამდე შემდეგ მოხდა რკინიგზის საქართველოს რკინიგზის ბონდების გამოშვება დაგროვდა ფული საქართველოს ბიუჯეტში ამ ფულით ჩვენ ვაშენებთ ამ პორტს შეიძლება უფრო ადრე დაგოშერებთ მაგრამ ადრე საერთოდ მოგვეტანა ფული არ შეიძლება თეორიულ კრედიტებით მაგრამ ესეც არ იყო ესე ავტომატურად თავიდან მაგრამ ჩვენ 2013 წლის ბოლოს ეს სპორტი იყო ხდებოდა ბოლოს ძალას შესული და მეცად გეტყვით 2013 წლის ბოლოს იქნებოდა გამოსვლა ტვირთების ავღანეთიდან და პრაქტიკულად ჩვენ როგორც თავისუფლება სინგაპურის შექმნა ამერიკის მეხუთე ფლოტის ტვირთება ამერიკული სამხედრო ტვირთებით შევქმნით ამ პორტის მუშაობას ეს სუფთა კომერციულ ნიადაგს სამხედრო აფიში არ უნდა გამოვიდო და უბრალოდ სამხედრო ტექნიკა იქიდან როგორც კომერციული გარიგების ნაწილი და უფრო მეტიც 2014 წელს დაიწყო რუსეთ-უკრაინის ომი და ძალიან ჩაიკეტა ილიჩოვსკი იურსკი და ძირითადად უკრაინის პორტები ეს ნიშნავდა რომ წამოვიღებით ასევე იმ ტვირთს რომელსაც უნდა გაეღო უკრაინაზე საქართველოს დაკარგა უნიკალური შესაძლებლობა ეს არ გადაიფარება არაფრით იმიტომ რომ მაშინ აღუდგენლად დაკარგა ბატონიშა თქვენ თვლით ის შესაძლებლობა მაშინდელი არის აღუდგენლად დაკარგული ნამდვილად და ამიტომ ეხლა ეს იყო მაშინ ვინმე ესენდე დაჩენი არის სულ ლაილაი მე რასაც ვამბობდი აი ხაზარაძე რასაც ამბობს ის ლაილაია თუ საქმეა ხაზარაძე საერთოდ რაშუაში იყო მაგ პორტში იმიტომ მე არც არა ანაკლის ტენდერი მოიგო და აკეთებდა იმას რასაც ყვება კონსორციუმთან ერთად ის სპორტი უკვე იქნებოდა აშენებული და იქნებოდა ქართველი ხალხის საკუთრება უკვე განსხვავებით ხედავთ არა ხედავ რა თქმა უნდა ხედავ და ერთ თალკე აღებულ ოლიგარქს თუ მინი ოლიგარქს შორის რა ძალიან დიდი განსხვავება ჩვენ გვეუბნებიან რომ ერთმა დიდმა ოლიგარქმა არ მიცა საშუალება მეორე პატარა ოლიგარქს მის საკუთრებაში აშენებდა პორტი ძალიან ცუდია რომ აშენდა პორტი მინდა ვთქვა რომ ხაზარაძეს რო აშენებია მაინც დაასაქმებდა ხალხს კარგია შეიძლება იმ მასშტაბით ვერ დაასაქმებდა როგორც მე ვაპირებდი მაინც რაღაცა ამოწრება შვება იქნებოდა სამეგრელოს რეგიონისთვის ამიტომ რა თქმა უნდა ის რომ ივანიშვილმა მას ჩაუჭეხა ეს პროექტი ივანიშვილმა ამით დააზარალა არა ჩაუჭეხა ბატონიშა თქვენი აზრი ამაზე არ მოგვისმენია რატომ მოხდა ხაზარაძესთან ესეთი დაპირისპირება ანუ ანაკლის გამო თუ პირიქით ხაზარაძეს გამო ანაკლიას მოუვიდა ეს აი იქ რა ხდება როგორი კავშირია ამ ფაქტორს სამი ფაქტორის გამო ერთი ივანიშვილს არ უნდა რომ მის გარდა ვინმე იყოს დიდარი საქართველოს და ხაზარაძეს ზედმეტად ბევრი ფული ჰქონდა უკვე მისი ბანკების მოგება საქართველოს ჩემი მმართველობის შემდეგ პერიოდში გაიზარდა ზუსტად ვაჯერ და გახდნენ ძალიან დიდრები გახდნენ ძალიან სუყეები და ძალიან
გაიზარდნენ ეს ბანკირები და პირადი ქონება გაიზარდა, ივანიშვილი არ უნდა რომ ის გადა ვინმე იყოს მდიდარი, იმიტომ რომ რომელ ბანკს გაეზარდა მოგება გეცოდინებათ ალბათ. გასაგებია საქართველოს ბანკს, მაგრამ მათ შორის TBC-ს და ქართულს როგორ გეკადრებათ? ქართულს პირველ რიგში პროცენტული შესაბამისობით ქართულს ცხადია. შემდეგ საქართველოს ბანკს და TBC-ს. მაგრამ ივანიშვილმა წაითამაშა მაშინ TBC-სთან, იყიდა TBC-ს წილი, მიცა ეს ანაკლის პროექტი, გაზარდა TBC-ს კაპიტალიზაცია, მე გაყიდა TBC-ს წილი და შესაბამისად აღარ ქონდა ინტერესი, რომ TBC-ს ესაეშინებია. ეს ერთი. მეორე მიზეზი არის ეს მეორე მიზეზი არის ის, რომ ივანიშვილისთვის უბრალოდ პირველია, რომ არ უნდა იყოს სხვა ვინმე მდიდარი, მეორე მიზეზი, რა თქმა უნდა, არის სუფთა კომერციული ინტერესი, რომ მთელი ტვირთების და გადაზიდვა უნდა იყოს მონოპოლია მხოლოდ მისის და მისი ოჯახის, ეს არის ეწუს და მესამე მიზეზი, რა თქმა უნდა, დაკავშირებულია რუსეთთან, ზოგადად რუსეთს არ უნდა, რომ საქართველოს კონდეს ეკონომიკური წარმატება. დავფიქრეთ, აი ძალიან მარტივად დავფიქრეთ. 2004-ში რატო დაისაჯა საქართველო? 2004-ში და 2012-ში საქართველო იყო ერთადერთი პოსტსაბჭოთა ქვეყანა, ნუ თუ არ ჩავთვლით ესტონეთს, მაგრამ ის საბჭოთა არასდროს არ იყო, ერთადერთი პოსტსაბჭოთა ქვეყანა, რომელიც იყო ძალიან წარმატებული და მსოფლიოს მასშტაბით. უფრო მეტად გეტყვით, ერთადერთი მართლმადიდებელი ქვეყანა, აი ნახეთ, ყველა მართლმადიდებელი ქვეყანას გადახ, ყველაზე წარმატებული მართლმადიდებელი ქვეყანა მსოფლიოში. და ბევრი ფაქტორის გამო, ბევრი ძალის გამო არ იყო არავის ინტერესი, რომ ყველაზე წარმატებული მართლმადიდებელი ქვეყანა და ყველაზე წარმატებული პოსტსაბჭოთა ქვეყანა აი წარმატებას ქონდეს გავრცელება და გაგრძელება. იმიტომ რომ რუმინეთზე წარმატებული იყო მაგალითად საქართველო, ესე ფიქრობთ. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. აი რა პარამეტრებით ევროკავშირის წევრ რუმინეთს რა პარამეტრებით ჭერდა? არა, GDP რა თქმა უნდა, ერთიანი ეროვნული პროდუქტი რუმინეთს და ბულგარეთს მეტი აქვს, მაგრამ ჩვენ რო გავუკეთებთ განვითარება, დღეს გვექნება რუმინეთზეც მეტი და ბულგარეთზეც მეტი. ანუ თქვენ ახლა სრული პასუხისგებლობით ამბობთ, რომ თქვენი, ანუ პირადად თქვენი იქნებოდა თუ თქვენი პარტიის თუ როგორც არის ლიდერობის პირობებში საქართველოს ახლა იქნებოდა რუმინეთის განვითარების დონეზე, ნუ ახლოს სადღაც ყოველ შემთხვევაში ახლოს. უფრო წინ ვიქნება, არა, უფრო წინ ვიქნებოდით ნამდვილად. ჩვენ ვიქნებოდით დღეს თუ ჩვენ ვიქნებოდით. რა მანქანებით ბატონო მიშა, მითხარით, მაინტერესებს ძალიან. ძალიან მარტივია. ჩვენ მიდიოდით ძალიან სწრაფად. საქართველოს კონცეფცია ეს არის ხაბის კონცეფცია. რა არის ხაბი? ეს არის რომ ფულს გაჩავთ ყველა ადგილიდან, ფულს გამოვკაჩავთ მთელი რეგიონიდან, რუსეთიდან, უკრაინიდან, თურქეთიდან, ევროპიდან, აზიიდან, ამერიკიდან, ამერიკასთან ვიღებდით თავისუფლება, მარტო ამერიკასთან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება, რომლის თაობაზეც მე მოველაპარაკე ობამას 2012 წელს ამერიკის საქართველოს სტრატეგიული ურთიერთობის ფარგლებში, რომელიც ასევე ჩემ დროს მოეწერა ხელი. მარტო ეს ხელშეკრულება რომ გაგრძელებული იყო, საქართველოს ეკონომიკა მინიმუმ 2.5-ჯერ გაიზრდებოდა. ლაზიკის პორტი ნიშნავდა დამატებით კიდევ გაორმაგებას საქართველოს ეკონომიკის. უამრავი სხვა პროექტი, რომელიც ქონდა, მაგალითად ინდუსტრიული ზონა ხელვაჩაურში 100 ახალი ინდუსტრიული საწარმო, რომელიც მთლიანად დაფუძნებოდა საერთაშორისო ინვესტიციებს, მაგრამ რა თქმა უნდა 100% დაკომპლექტებული ხდება ქართველი სპეციალისტებით და მუშებით. ეს მოხდა ძალიან დიდ და წყალტუბოს განვითარება, რომელიც ივანიშვილმა შეაჩერა, მოხდა დიდ და ასე რომ იმდენი პროექტი იყო, რის გამოც საქართველოს მოხდებოდა წარმოუდგენელი და ყველას ჩამოვიტოვებდით უკან. საქართველოს კონცეფცია ეს არ იყო რაღაც მაჩანჩალა, მორიგი, რაღაც ესეთი ჩვენ რეგიონის ქვეყნის კონცეფცია. საქართველოს კონცეფცია იყო ზუსტად ისეთი როგორც სინგაპური, დუბაი, რომ გადააქცეული ყავთ კავკასიის შვეიცარია და სომხეთთან შეჯიბრი საერთო სასაცილო იქნებოდა. სომხეთი საერთოდ იქნებოდა სასომხეთ, ხო? მაგრამ ეხლა მივჩანჩალებთ ყველას და მთელ ევროპაში გონი მარტო ჯერ კიდევ ყველას ვარ უცნი ესეთ კოსოვო არის ჩვენზე უფრო ღარიბი. ყველა დანარჩენი მოლდოვას სავარაუდოდ როგორც ეს უფრო დიდარია უკვე რაც ბოლო ციფრები რაც უნდა. რა შეიძლება? მოდით ახლა დაუბრუნდეთ იმ ტერიტორიებს, რაც ახსენეთ წყალტუბო, აბასთუმანი, შეკვეთილი, თქვენ ეს ტერიტორიები ახსენეთ, ეს უკვე ბიზნა ივანიშვილის ტერიტორიებია ძირითადში, ანუ პირდაპირ პრივატიზებული, ნუ უცნაური ვითარებაა რომ ამის თქმა მიწევს, მაგრამ ნუ ესე პრივატიზებული, მისი საკუთრებაა. ამაზე რას ფიქრობთ, როგორ უნდა მოხდეს ამ ტერიტორიების განვითარება მომავალში? და საერთოდ რამე პერსპექტივა თუ არის საქართველოში ამგვარი საკუთრებაში გადასული უკვე ტერიტორიების განვითარების. მაგალითად, აი აბასთუმანი, რომელიც მთლიანად ამ კაცის სახელზეა, ამ კაცის თუ ვიღაცის გვერდით ყოფის თუ ამავდროულად სახელზეა გადაფორმებული. ტრასა იჭრება პირდაპირ სოფლიო მნიშვნელობის ნაკრძალში ბორჯომხარაგაულის და მან შეიძლება დაკარგოს ეს სტატუსი, იმიტომ რომ ძალიან სერიოზულ ზიანს აყენებს, ხო? და ნუ იჭრება სულად სასაცილო მიზეზით, რომ ივანიშვილს დაუმოკლდეს გზა სახლიდან, რა ვიცი, მეორე სახლამდე, აბასთუმნამდე, ხო? გაუგებარია. მეტიც იკაოს მიწერეს, ნუ ეს სულად სერიოზულად მიწერეს, ოღონდ რომ გადაიტანონ თვითმფრინავების მარშრუტი, იმიტომ რომ იქ ხმაურია ნუ ეს უკვე მართლა სასაცილო ხასიათს იღებს სხვაგან არ ყოფილს, მათ შორის ოლიგარქიებშიც. თქვენ როგორ ფიქრობთ? აი შეიცვალა ხელისუფლება. რა ხდება ამ თვითმფრინავების გადაფრენის ფული
ჩემ დროს საქართველოში გაიზარდა ზუსტად 12-ჯერ მე თანხას ვიღებდით საქაერო ნავიგაციიდან გიორგ კარბელაშვილი დავნიშნე შეექსამთვალებლად და მაგარი სპეციალისტი 12-ჯერ მე ვიღებდით ვიდრე შევარდნაძის დროს მარტო საქართველოს თავზე თვითმფრინავის გადაფრენაში და ეს იყო თვარცები 35-40 თუ მე ბოლოს $60 მილიონ წელიწადში ეს არ არის პატარა თანხა ამ თანხით შეიძლება მაგალითად სერიოზული გზის აშენება სადღაც მაგალითად გვირაბის აშენება შეიძლება ამ თანხით ჩვენ ხო ვაშენებთ რამდენიმე გვირაბს მაგალითად ჩვენ ვაშენებთ გვირაბს სვანეთში ჩვენ ვაშენებთ გვირაბს გომბორზე და თბილისთან თელავში ჩავიდოდით ზუსტად 40 წუთში თბილისის ცენტრიდან ჩვენ ვაშენებთ გვირაბს გოდებდიზე და პრაქტიკულად მთელი ეს ხარი აყვავდებოდა სადაც ასევე 7 კილომეტრ კურორტებია და მე ვქვებოდ ის ხეობები. ასე რომ მარტო ამაში გვეყოფოდა ეს ფული. და შეეხება კონკრეტულად ამ თქვენ პოტიკოს. ეს ფული არის ქართველი ხალხის ჯიბიდან ამოღებული ფული. ნურავის ნურა ერთი წუთი ეჭერა შეეპარა. ის რომ საქართველოსში ხალხი გაგატაკდა. ის რომ საქართველოს ეკონომიკა არ გაიზარდა და დარჩა იმავე დონეზე რაც არის 2012 წელს ამავე დროს ივანიშვილის ქონება საქართველოში ბოლო წლების განმავლობაში გაიზარდა 5 მილიარდზე ნაკლებ მეტით მათ შორის შარშან ქართული აქტივების ხარჯი გაიზარდა $500 მილიონ მეტი 525 მილიონი დოლარით $525 მილიონ რომელიც 90% ფრიანს არის საქართველოს აქტივების ხარჯი ეს რაც ნიშნავს ეს არის ბიტკოინების ქარხანა ეს არის მიწები რაც მან უფასო ჩაიდო მიწაში ჯიბეში ეს არის საბიუჯეტო შემოსავლები რომელიც გადაამისამართა ოჯახის მიმართულებით აი ეს ყველაფერი არის დაცულად რა ხდება ამ ყველაფერთან დაკავშირებით არაფერი ეს გაუბრუნდება ქართულ ხალხს სამართლებრივი მექანიზმის ნაციონალიზაცია იქ მოხდება ამ ყველაფერს ეს არ არის ნაციონალიზაცია ეს არის მოპარული ქონების უკან დაბრუნება ეს ქართულ ხალხს ამოაცხადა ჯიბეში რა ხვაჩანგე რომ ჩამოგიო ოჯახში 5 ოთახი რო გახდა იქიდან 60 ოთახს რომ მოიტაცებს და დასახდება და მე თან იქიდან გემუქრება რომ საერთოდ გამოგასახულო და მე როცა შეიცვლება და პოლიცია ყავს მოსყიდული და მე შეიცვალა გარეთ თავრობა პოლიცია ნორმალური გახდა რაც იქნება სასამართლო პროკურატურა და მე რა უნდა ვთქვა რომ ყაჩაღს იცხოვროს ამ 60 ოთახში რა ვქნათ უკვე დასახდა და იყოს რა თქმა უნდა არა ეს დავენჩერი ოთახებით დავენჩერი ქონებას ეკუთვნის ქართულ ხალხს და ქართული ხალხი მას დაიბრუნებს მათ შორის ჩვენ გვეყოლება უცხოელი მოსამართლეები მოწვეული გვეყოლება მათ შორის სერიოზული ფილტრები გვექნება საერთაშორისო მიუკერძოებელი ექსპერტების თვალსაზრისით, მაგრამ ის რომ უნდა დაუბრუნდეს ქართულ ხალხს და უმოკლეს ვადებს ეს საერთაშორისო ეჭვს და ეს ასეც იქნება. აი სასამართლოს გარეშე ამაზე ვლაპარაკობთ? არა, სასამართლოს ვლაპარაკობთ, ხო რა თქმა უნდა, ესეთი რაღაცები ხდება სასამართლოს. რა თქმა უნდა, მაგრამ ყველა სასამართლო ობიექტური ამას დაუბრუნებს კანონი ფლობებს ეს ერთი და მეორე იმ ხალხს უნდა უთხრა ვიცით რომ რა მიშობა ეს მაინც არ სადარწავა ხალხო აფხაზეთში ცხოვრობს დაახლოებით 90,000 ადამიანი დარჩენილი აფხაზეთში რომ რუსებს გავლენა ხარ აფხაზეთი პირდაპირ აქ ოკუპირებული რუსეთს ისე როგორც პირველ რეგიონში დაჩენილი საქართველოს ირიბათ აქ ოკუპირებული ივანიშვილის ხელით აი ამ პირდაპირ ოკუპირებულ აფხაზეთში სადაც პირდაპირ არის რუსის ჩექმა დამდგარი 90,000 ადამიანმა გადაწყვიტა რომ მათ მოპარეს არჩევნებით, რაც მოდის არჩევნები თავიდანვე არალეგიტიმურია. მარტივ მიზეზით გამომდინარე 500,000 ადამიანი მიწილ უნდა ცხოვრობს აფხაზეთში იქ ცხოვრობს, მაგრამ ამ დარჩენილმა ხალხმა ჩათვალა რომ მათ არჩევნები მოპარეს. მიუხედავად იმისა რომ ხაჯიმბარი პირდაპირ პუტინის კაცი, პუტინზე 1000-ჯერ შეხვედრილი, FSB-ს პირდაპირ ოფიცერი, დასმული პუტინის მიერ და ნაკურთხი პუტინის მიერ. ააყირავეს 2 დღეში, ააყირავეს. და მართლა რა ეშმაკი გვეცა ხალხო სომხება ააყირავეს ის თავრობა აფხაზები რო აფხაზები იმათ ააყირავეს თავრობა სადაც გაიხედავ უამრავ ქვეყანაში სადაც გაიხედავ ხალხი ლიბანში ჩვენი რაოდენობის მოსახლეობა იქ ოლიგარქები ეგეთი უნდა ააყირავეს ეხლა ეს თავრობის აყირავების მოწოდებაა ბატონ მიშა ეს არის მოწოდება რომ ეს უსამართლო უნდა დასრულდეს იმიტომ რომ ხალხი ვინც უკვე დაგვსინის ხალხი ვინც ბოლომდე გაგდაცა ხალხი ვინც ზარტი მიზეზ გამ ხო თვალში ვილაპარაკობ ციფრებით რა ვილაპარაკობ 32,000-ად იყიდეს ნაგვის ყუთები სესიაშვილის სახლი 350 კვადრატული მეტრი მეც რომ ავიშენე პატარა სახლში კიევში ზუსტად 3-ჯერ ნაკლები სესიაშვილის 3-ჯერ რატომღაც 19 მილიარდი ნუ ცოტა არაყაირად დავხარჯე ივანიშვილის გაგებით მე რომ წავიღე საქართველოს და ნუ სესიაშვილის 3-ჯერ პატარა სახლი გამომივიდა ჩემი 3-ჯერ პატარა სახლი ნამდვილად ღირს ბევრად მეტი ვიდრე ის რაც დააფასა სესიაშვილს თქვა რომ 3 ნაგვის ყუთის ფასად ააშენეს სახლი ეს გაიბევრა ივანიშვილმა ჭავჭავაძეზე 12,500 ლარად ყიდულობენ იყიდეს დასაჯდოება. უკაცრავად ვაკეში საჯდოები მოოქროვილია ხალხის თუ რა დასაჯდოება ყიდებათ ესეთი რომ და ბდანში ჩაულებრივი ჟესტისგან არის გაკეთებული თუ როგორ არის მართლა არ ამგონია რომ ეხლა ეს ვაკელების სურვილი ყოფილიყოს ნუ გიყვართ თქვენ ვაკელებზე თავდასხმობა
ვაკე მე როგორ შეიძლება ახალებს ვიღადა ორჯერ დეპუტატი ვიყავი ვაკის დარგებით არჩეული. ახერხებთ ხოლმე და ეს არ მგონია რომ აკელებს ერჩივნოთ ესე იგი ნორმალურ გზებს და უკეთეს ცხოვრებას მოოქროვილი საჯდომებისთვის სკამები. მართლა ესე ჟღერს წინამძღოლში 32,000-იანი სკამი მართლა არ ვიცი რას ნიშნავს, მაგრამ ყველაზე მთავარი ის არის ჩვენ მილიონიანი ნაძვის ხო გაქვს, რომელიც აბლოჯამში ნაძვის ხეც კი არ არის და უბრალოდ ჩიჩილაკია, ხო? დისტროფიკია საწოდავი. ხო, ნუ საწოდავი. ნაძვის ხე ხო არის რეალურად ძეგლი ქართული კორუფციის. ისე როცა ვიდახით კლეპტოკრატიის კორუფციაც აღარ აქვია უკვე მაგას ბატონო. სამხელზე უფრო დიდარი რატომ უნდა ვიყოთ? ჩვენ რომ ხესების პოტენციალი გვაქვს. რა მაგარ ხესებს ვაშილებთ? კალაძე იყო იქ ენერგეტიკის მინისტრი. მართლა გონიათ რომ თავის ნაძვის ხეს დოლარებით ფეხბურთში გაკეთებულ ფულით. ფეხბურთში ფული რაც გააკეთა, მაგრამ მთლიანად დაკარგა მაშინ ნოღაიძემა ჩაადვია ფული წარმომადგენლად არსენალის ის რაღაც ინვესტიციაში. მე ისე ჩვენ ვარ გაგვეხსნა სახელმწიფოს, იმიტომ რომ ცნობილი ფეხბურთელი თან ინვესტიციებს ვიცავდით და რაღაცა ფული კიდე გადაუხადეთ, რომ ბოლომდე არ დაკარგულო, მაგრამ ძირითადი ფული დაკარგა, არაფერი კომერციული ჟილკა მაგათ არაა. აბა მიზეზი რატო უნდა ზულდეთ? თუ ფული თქვენს გამო დაკარგა, ანუ მთავრობის დაჯარიმების გამო. არა, ჩვენ არა, ჯარიმების გამო კი არ დაკარგა, იმიტომ არასწორად ჩადო და მე ბოლომდე ვარ გავკოტრებულიყო, კიდე იქით გადაუხადეთ ბიუჯეტიდან ფული კრიზისის შემდეგ, ეს ერთი. ძალიან ცუდად მოწეუხართ. მეორე, კი, თქვენი რეპორტაჟი რომ ნახე, ხო, შეიძლება ესე ვიქცეოთ, ხაზარაძე ვინ გაამდიდდა, როგორ გაკრიტიკებდა ხომ, უკაცრავ ჩვენ დროს რამდენჯერმე გადავარჩინეთ მის ბანკის მაგრამ ბანკის გადარჩენას ეკონომიკური ინტერესი აქვს, არ ვიცი ხაზარაძე შეიძლება სხვა აზრი აქვს, მე არ ფაქტებს ვერ ვფლობ, მაგრამ სიმართლეც რომ იყოს ბანკის გადარჩენას ეკონომიკური ინტერესი აქვს და კალაძის გადარჩენას რა ინტერესი ქონდა არ ვიცი, არ დაგიმო. მაგრამ სხვა რაღაცა, იმიტომ რომ როდესაც ლაპარაკობ თქვენ რეპორტაჟი ნახეთ, უბრალოდ პიესის რეპორტაჟი საინტერესო, რო აი შემოვლითი გზა რკინიგზა, კარგად იხვალხსნი, მაგრამ ბოლოთავად რაც არ იყო, რომ ეს შემოვლითი რკინიგზა როგორც გადავიდოთ, ეს 200 მილიონი ევრო ჩადებულია იქ მიწაში, ჩადებულია და რაში არის ჩადებული? აი, შემოვლითი რკინიგზა. გაყვანილობა არის გაკეთებული? ხო. არა, ყველაფერი აღშენებულია იქ. ნუ იქ 2013-ში დავუთვალიერე ბოლოს ეგ ობიექტი. როგორც აი იყისია რატო ხდება ბატონიში აი რატო შემოვლითი რკინიგზა პრაქტიკულად დასრულებული ხო ამერიკული ტექნოლოგიური უნივერსიტეტი პრაქტიკულად დასრულებული რიყეზე დოქები ნუ კაი შენობებს თავი დავანებოთ მოკლედ მოდით შემოვლითი რკინიგზა ავიღოთ ხო რატომ ხდება რომ შემოვლითი რკინიგზა რომელიც ანუ სერიოზული ინფრასტრუქტურული წინ გადადგმული ნაბიჯია და გაამარტივებს ცხოვრებას და გაადიდრებს ქვეყანას. აი, რატო არ იყენებენ თქვენი აზრით? აი, რა ქვია ამას? აი, რა ინტერესი დევს არ გამოყენებაში? თუ ეს მართლა აშენებულია ბოლომდე. თავიდან იყო ივანიშვილის ბოღმა და ეხლა არის ძალიან მარტივი მიზეზი. მარტივი მიზეზი არის შემდეგი. შემოვლითი რკინიგზა რო გადავიდა იქით, ეს ადგილი განთავისუფლდა 4 ხაზიანი ტრასისთვის, რომელიც შეერთებს აეროპორტის გზას მარცხენა სანაპიროს გავა იქ სამების ქვემოთ და გავა დასავლეთ საქართველოს მიმართულებით. ეს ნიშნავს, რომ კახეთიდან და თქვა ვარკეთიდან, ლილოდან, ვაზისუბიდან მომავალ ტრანსპორტის თბილისიდან აღარ შემოდის თბილისის ცენტრში, ეს დღეს ჩამოდის თბილისის ცენტრში, იმიტომ იხჭება თბილისის საცობებში და მერე გადის დასავლეთში. და პირიქით აღარ შემოვა და იქ გავა და როგორც თავის დროზე ლავრენტი ბერიამ ააშენა სანაპიროები და სანაპიროებმა შექმნა პრაქტიკულად თბილისის ინფრასტრუქტურა, ხო ის 4 მხარეს სანაპირო, ხო ეგ ბერიას დროს არის გაკეთებული 30-იან წლებში. ზუსტად ასევე ჩვენ ვაკეთებთ მეორე დიდ ნახტომს თბილისისთვის, ამას მე ვებჩნა მოყმესთან ძალიან დიდი ეს ჩამოკიდებული ხიდი ასევე 4 ხაზიანი კიდე ერთ ხიდი უნდა დამატებით აშენებული, ამაზე ყველაფერი ფული იყო გამოყოფილი და პრაქტიკულად ეს გამოხდოდა ქალაქ საცხოვრებლად. მაგრამ უბედურება ის იყო, რომ ზუსტად იქ არის ავაცახსენებელი კალაძის მიწები, სადაც ამ ტრასას უნდა გაეღო. კალაძის თქმა პირადი დაინტერესება იყო კალაძის, იმიტომ მოხდა გადადება. იყო და არის. პირდაპირ მისი ინტერესი არა ტრას, არამედ მორიგი მრავალი უგემოვნო კორპუსის ჩადგმა, იმიტომ რომ ეს იყიდება და ეს მიდის პირდაპირ ჯიბეში და თბილისელებს დაიხჭებიან თუ რა საცობებში, სასტრაფოები გაიჭედება თუ არა და ხალხი დაიღუპება ამის გამო. ეს მას არ აღელვებს. ეს ხალხი წინიანად არის გადასული მოპარვაზე. ეს ხალხი არის გადასული დღეს წაგლეჯვაზე. ამიტომ ვიზახი რომ რა თქმა უნდა სასტრაფოდ არის გამოქმედო, იმიტომ რომ ამას ყველაფერს
მართლა ყველას დასაცინი გავხდით უკვე. ბატონიშა, გუდაურზება როგორც მინდა ვთქვა. აი ხო მივალთ აქამდე, ნუ დაასწრებთ მოვლენებს. სხვა შორის რკინიგზის შემოვლით რკინიგზას რაც შეეხება, ნუ ბევრი სკეპტიკურად უყურებს. არა კოცი პირდაპირ გეტყვით, აი ის ვისაც ურბანული განვითარება. ნუ ბევრი ფიქრობს, რომ შემოვლით რკინიგზა არ არის კარგი, ისევე როგორც ბერიას მიერ სანაპიროსათვისებაც არ იყო ბოლომდე სწორი, იმიტომ რომ დინარე მოკლა ამანო. ნუ ესეთი აზრებიც არსებობს, თუმცა არ ამგონია რომ ივანიშვილს ხელმძღვანელობა რა შუაშია დინარე მოკლა და ხოხობი მოკლა და ის რაში რო არ იყოს სანაპირო თბილისის სულ გაჩერდებოდა და რაც შეეხება რკინიგზა შემოვლით აი ბევრი ხიდი ესტაკადა რკინიგზა ეს ურბანული განვითარების სწორით თვალსაჩინო სწორი ხედვაა თქვენი აზრით ესე მაინტერესებს ბევრი ტრასები თბილისში ახალი ტრასები ახალი ესტაკადები ისე როგორც არის განვითარებული სამყარო მოსიარულეების ადგილი ხოლმე დაგვრჩეს უხაცა ფეხთმოსა და თბილისში სად იყო ეს მილიონი ხელოს რო დახვედა თბილისში უნდა იყოს ბევრი პარკი თბილისში უნდა იყოს ბევრი აი ბევრი ფეხით აი მაგალითად ლესელიძიდან რიყემდე გადაკეტილი თბილისი აი ესეთ რაღაცეებზე რას ფიქრობთ აი გავიგე თანამედროვე ტექნოლოგიებზე ტრასებზე და ესტაკადებზე მაგრამ აი ეგეთ ტერიტორიებზე რას ფიქრობთ ეგეც მაინტერესებს ჩემთვის საარსებო სივრცე და საჯარო სივრცე არის გადამწყვეტი ბათუმში კილომეტრ ნახევრიდან ბულვარი გავწადე აი ზუსტად მაგიტომაც გეკითხებით ეს მინდოდა რომ პარალელი გამევლო ახალი ბულვარი მეებით პალმებით სადაც შემელო ვაშენებდი პარკებს რიყის პარკი ხო გავაკეთეთ სადაც შემელო გავდი პარკებს ვაშენებთ ბულვარებს რომ ყოფილიყოს საჯარო სივრცე ჩვენ ხალხ ხარიბია მას არ შეუძლია რესტორნებში იმაში თავის მოიწყოს ივანიშმა მოიწყო თავის 60 თავისი და არის ხო და ბოტანიკური ბაღიც მიიწადა ჩვენ პირიქით მაქსიმალურად ვაფართოვებთ საჯარო სივრცეს, მაგრამ რა თქმა უნდა განვითარება არის საჭირო. რა თქმა უნდა ესენი აჩვენებენ განვითარებას მოაქვს ფული, განვითარებას მოაქვს შემოსავალი, განვითარებას მოაქვს ის რომ ხალხი აღარ მიდის ქვეყნიდან და ახალგაზრდობა ჩება ქვეყანაში, განვითარებას მოდის იმით რომ ჩვენ შეგვიძლია ვიამაყოთ ჩვენი ქვეყნის. ეხლა ძალიან გქონთ ის მეათე ხარისხოვანი იმას არ უნდა გადავაყოლოთ. ჩვენ გვჭირდება საჯარო სივრცე, ჩვენ გვჭირდება ბევრი ესტაკადა, ჩვენ გვჭირდება ის სამი გვირაბი, რომელიც ვაპარაკობთ, ჩვენ უნდა ქუთაისზე წაიდეთ, აბა ნახეთ, ფოთის აეროპორტი დამთავრებული იყოს, ეს იქნებოდა ყველაზე დიდი კარგო აეროპორტი, რომელიც დაასახელა. რომელ აეროპორტზე ამბობთ ბატონიშა? ფოთის, რომელიც დავიწყებული ახლა 15000 სარკოზის მე გამოვართ ის რადარი, უნიკალური ფრანგული რადარი, რომელიც დღემდე არ აქვს ოდესის აეროპორტში მუდმივად. სად არის ეს რადარი? გასტოპება იქ ფოთში. როგორ ხდება? ის საქმეა, ხო, ნუ შეიძლება მუშაობს რაღაც ნაწილობრივ, მაგრამ მთავარია ფოთის აეროპორტი, ისიც ეს შემოვიდა, ის აღარ არის ფოთის აეროპორტის მაგრამ რა სტადიაშია ფოთის აეროპორტი, საერთოდ განვითარება არ ქონია თქვენს მერე? ასე ვთქვია, ნული გაჩერდა იმავე დღეს, როცა ესენი მოვიდნენ. ისე როგორც გაჩერდა ანაკლია იმავე დღეს, როცა ესენი მოვიდნენ. კიდევ კარგი გავხსენი მოასწარე ქუთაისის გახსნა, მაგრამ ეხა თავბეთ ვიწყებდი რომ გავხსენი ქუთაისი, იმიტომ რომ იმის მაგერად ეს ყოფილიყო იმედის აეროპორტი, ინვესტიციების შემოიღების აეროპორტი. ეხა მიზის ვიღაც გამოსტერებული ავსტრიელი ოფიცერი იქ და მიმოწოს face control-ს მიკეთებს, ვინ შენ ახლოთ ვიცი და შენ არ და გამოსტერებული ბოდიში ვიძახი, მაგრამ სინამდვილეში სწორია ეს კაცი, იმიტომ რომ თავს იცავს მიგრანტებისგან, იმიტომ რომ როგორც თავის დროზე ყულევის ციხე იყო და ზუსტად ლაზიკის სპორტის ადგილი სადაც იყო, საიდანაც გოგობიჭები გაყავდათ ჩვენ ფეოდალებს გასაყიდად ოსმალეთში და სხვა იმპერიაში, ზუსტად ასევე ამ ფეოდალს ოღონდ თავისნებით უკვე, იმიტომ რომ ესე პირდაპირ ბორკილებს არ აძლევს, გაყავს ჩვენი ახალგაზრდობა და არ მხოლოდ ახალგაზრდობა, ყველა ასაკის ხალხი უცხოეთში იაფუშახებს. ნუ ახლა თავისნებით ადვილი სათქმელია თავისნებით, აბა სხვა არჩევანი ადამიანებს აღარ რჩება თავ ქვეყანაში. არა ხო თავისნებით, ამბობს კიდევაც თუ წადის დაახვით აქ. ზუსტად ისეთივე სიტუაცია დაბრუნდა ფეოდალიზმი და ფეოდალიზმი ნიშნავს საქართველოს საუკეთესო შვილების უცხოეთში გაყიდვას. ივანიშვილი ყიდის საქართველოს საუკეთესო ნაწილს უცხოეთში და ამიტომ ჩემი ლობირებული უვიზო, ჩემი იდეა იყო თავის დროზე კალბილთან და სიკორსკისთან დავჯერთ ომის შემდეგ რა გვექნათ, მოიფიქრეთ აღმოსავლეთ პარტნიორობა და უვიზო მიმოსვლა ასოციაცია ევროპასთან. თავბეც ვიწყევი ახლა რო გავაკეთეთ. თავბეც ვიწყევი, კი მიხარია. რატო უვიზო მიმოსვლა ძალიან მნიშვნელოვანი მიღწევაა, რატო იწყებთ? არტია, მაგრამ ამას აქ მეორე მხარე, როდესაც შენ თუ ვერ ასაკობ, შენ ხალხს შენთან პრაქტიკულად ის ხალხი ხდება, პრაქტიკულად ჩაოლებრივად, პრაქტიკულად ნებაყოფლობით არის, რეალურად იძულებითი წასული მუშახელი უცხოეთისთვის, სადაც არიან, სადაც განწირული არიან, ამიტომ მე მინდა ამ ხალხს ვთქვა, ხალხო ცოტა ხანი კიდევ მოგახოთ, გეხვეტებით. რამდენიმე თვე კიდევ გადელეთ და ნახეთ, ყველაფერი შემოწიალდება ბოლომდე. ძალიან გთხოვთ არ წახვიდეთ. ძალიან გთხოვთ არ მიატოვოთ საქართველოს. რო კითხულობ ხომ პირაჩი მწერლ, მინდა იქ ჰოლანდიაში ვერ მომაწყობ, სამსახურში ვერ მომაწყობ. არ ეგრევე ბლოკავ ხოლმე Facebook-ზე, მაგრამ შეიძლება ყოფილი, იმიტომ რომ ნამდვილად არ მოგაწყობ.
ნამდვილად ივანიშვილის გასვლით გეუბნებით, რომ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ თქვენ არ გახვიდეთ და იქ არ მოეწყოთ. თქვენ უნდა მოეწყოთ საქართველოს მაგალითად შემოსავალი საქართველოს, თქვენ უნდა იყოთ ბედნიერები საქართველოში. ეს არის არანაირი ეფსა. საშას მესმის იმედია ხა თქვენი კოლეგები ევროპიდან არ მოგისმენენ და ქართველები დაგიგდებენ ყურს და არ წავლენ და ისინი არ მოგისმენენ რომ თავბეცი წყევლით უმიმოსვლის გამო ნუ უტრირება ხა ეს მესმის ეს ყველაფერი მაგრამ ქუთაისის აეროპორტის კაია და დაუბრუნდება იმედია ფუნქცია იმედის როგორც თქვენ ამბობდით და არა გასაქცევი ჰაბის холод იმიტომ ფუნქციონირებს ერთი კვირითადე არ შეიძლება მე და ვერა ქობალია ვიქტორ ორბანთან ერთად უკეთეს პრემიერ-მინისტრს შემოვუყვეთ ვიზია და მოვასწრეთ მისი გახსნა. თქვენ ხო ეჭვი არ გეპარებათ რო არ გაგვეხსნა და რო არ იფრინა პირველ რეისებს გამოაცხადნენ რომ ეს არის სააკაშვილის ბორგის სიგიჟე ხუშტური ამაზე ეჭვი არ მეპარება იმიტომ რომ ეს მაინც გამოაცხადეს გახსნის მერეც. და თქვენი პრეზიდენტობის 1 წლის განმავლობაშიც აცხადებდნენ უკაცრავად ეხლა ეჭვი კი არ მისმიერად ვიცი რომ ეგრე იზავდნენ იმიტომ რომ ქნეს ეს მაინც მიუხედავად რომ მუშაობდა ეს ჩემი კონცეფცია ხო რა იყო საქართველოს ეფუძნებოდა რამდენიმე დიდ ქალაქს თბილისი რა თქმა უნდა თბილისი არის ტელეკავკასიის დედაქალაქი ამიტომ სასოციალურ სომხების ძახია რომ გაგვისწრეს იმიტომ თბილისი მათ შორის სომხეთის დედაქალაქი და აზერბაიჯანის დედაქალაქი და ჩილოკავკასიის დედაქალაქი და ის ყოველწლიურად მნიშვნელოვანი ქალაქი იყო ვიდრე ნებისმიერი ქალაქი კავკასიის სამხრეთით და ჩილოეთში თბილისი ქუთაისი როგორც მაგალითად დასავლეთ საქართველოს უმნიშვნელოვანესი ცენტრი მათ შორის აფხაზეთისთვის ნამდვილად ისტორიული ცენტრი ბათუმი როგორც აფხაზთა სამეფოს დედაქალაქი იყო საუკუნეების განმავლობაში კი ბათუმი როგორც მიზიდულობის ცენტრი რამდენიმე მილიონი ქართველი რომელიც ცხოვრობს იმ რეგიონში ასევე ჩვენი კონცეფცია იყო ლაზიკის პორტი როგორც ახალი ქალაქი რომელიც ახალი წყინვალე ქალაქი საქართველოს რომელიც ცრიანად მოიბავდა აფხაზეთს და გახდებოდა შავი ზღვაზე ინვესტიციების და მიზიდულობის ყველაზე მთავარი ცენტრი და შემთხვევით არ ეთქვა ლაზიკა და ყველა იმეორებენ ანაკლი ეს აუცილებლად იქნება ლაზიკა იმიტომ რომ ამაში არის ცადებული ძალიან ღრმა ისტორიული ეკონომიკური აზრი რაც იმ ხალხს იმ ვაჭრუკანებს ვინც ეპატრონებიან ამ ტვინში არ შედის მაგრამ მე ძალიან კარგად ვიცი რატო ერქვა ლაზიკა და ძალიან კარგად ვიცი რატო აღიზიანებთ ამათ რატო ჯიუტად იმეორებენ ანაკლეს არაფერი ანაკლი ეგ არ არის ეგ არის ლაზიკის დიდი პროექტი საქართველოსი ყინვალე დიდი ქალაქი საქართველოსი ეს ერთი და მეორე ის რა ქვია როცა ლაპარაკობ წარმოუდგენელი პერსპექტივებზე ჩვენ ხალხის დასაქმებაზე გუდაურს წყალზე ვიდახოთ ახლა სვანეთში სვანეთიდან ჩამოვიდა გუშინ წინ ეკა კვესიტაძე და თქვა ასე პირდაპირ საჯაროდ განაცხადა რომ ჩვეულებრივი ესე იგი ღია მიშისტი ვარ ეს რა ვნახე ეგეთი არაფერი არ მოხდარა ალბათ საქართველოში პირველად იყო ჩემს სამარცხვინოთ მე არ ყოფილვარ და უნდა წავიდე და თქვა რომ ხო ნამდვილადო ჩავარდნები შეიძლება დეტალებში ქონდაო, იმიტომ რომ თვითონ დეტალების კაცი არ არისო, მაგრამ რაც მნიშვნელოვანი ნაბიჯებია, იქ განუმეორებელიაო. აბა ეხლა მითხარით კვესიტაძის შეფასებაზე ეგ. ჯერეთი დიდი მადლობა რომ 8 წლის თავზე თუ რაც იყო 8 წლის თავზე ქალბატონი ეკა რომ ძალიან იჯერ ჟურნალისტად მიმაჩნია მიხვდა ამას მეორე ძალიან წილად ხდება იმიტომ მე ვარ სწორედ დეტალების ადამიანი ყველა დეტალში ჩავძრობოდი რომ იძახიან რა პრეზიდენტის საქმეა უხს პრეზიდენტის საქმეა ბარისის საქმეა პატარა კოკარაში ყველა პატარა დეტალში ვიყავი შესული ყველა პატარა კოშკი ვიცი როგორ გაკეთდა ყველა პატარა დეტალებზე ეგ შეიძლება დეტალებზე ლაპარაკობ ეგ არ უთქვამს ეკას აი დეტალები მაგალითად მე გეკითხავ უფრო ფართო სურათი რო დავინახოთ არის ძალიან კონკრეტული. მე მიყვარს ძალიან თხილამურების სრიალი. მე ხშირად სრიალებს წინაწლებში და ეხლა ხშირად იტალიაში, ავსტრიაში, შვეიცარიაში და ყველგან არის ეგრე ისტორია. სადაც ჩადიხარ გიყვებიან ისტორიას. ეს იყო ძალიან ღარიბი სოფლები. სადაც ხალხი იყო და სადაც ხალხი ცხოვრობდა კოშკებში, სახლებში, ნაკელით ათხოვდნენ ამ სახლებს, ყავდათ ძროხები, ყავდათ ცხრები, ყორები და რაც შედა და მერე მოვიდა საცილამურო სპორტი და ეს რეგიონები გახდა ყველაზე დიდრად ცხოვრები, ბიზნესულად ცხოვრები ხალხის რეგიონები მთელი ევროპის და მსოფლიოს მასშტაბით. ჩემი ხედვა სვანეთის, გოდერძის, გუდაურის, ბაკურიანის სწორედ ეს არის. ჩემი ხედვა არის, ჯერ საქართველოს ეს არის ფართო ხედვა. გოდერძში, რაზეც აჭარაზე ყველაზე მეტად წუწუნები მე ნალექი მოდის, ეს არის პირდაპირ კურთხება გოდერძისთვის, იმიტომ რომ ცხოველი რო არც არ არის ევროპაში გოდერძზე და ეს ცხოველი. ესე იგი საქართველოს თვაპირებს ადამიანი დაინახო გუდაურში არ არის თორე მიდის გოდერძში. სვანეთშიც როგორც ამბობენ. ესე იგი რაც შეეხება სვანეთს, ტრასები ესე იგი ეტერი, უსგული, მესტია და თეთნული, რაც თავი თეთნული. ეს არის ერთად სიდიდით მეორე ტრასა თელს ევროპაში კურშაველის შემდეგ. აი კოდორი რო არ იყოს ოკუპირებული კოდორი მე არა ვარ ეხლა მაგაში განსწავლული ადამიანი. რას გვაძლევს საოპერატესობას?
ეს გვაძლევს იმას, რომ იქ არის ჯერტი მაშინ როცა ვავითარებით სვანეთ ჩამოვიყვანე ალბერტო ტომბა, ყველაზე ლეგენდარული ჩემპიონი მასთან ვიცი ვინ არის. ხო, ეს რა ქვია, შემდეგ ჩამოვიყვანე Powder მაგაზინთან ყველაზე ცნობილი სათხილამურო ჟურნალი სოფლიოში და მასთან ერთად ვისრიალეთ და მე გააკეთეს ყდაზე გამოიწერეს სოფლიოში საუკეთესო სათხილამურო ტრასები. ეს ვიღაცები კი არიან, მაგათ კი ვერ იყიდე. ესენი არა პროფესიონალი. სვანეთში არის ყველაზე სვანეთი. ეს ფულგადახდილი სარეკლამო სტატია არის, ხო? ეს რეალისტურად მართლა ერთ-ერთი ყველაზე ხარისხიანი ფაულია მართლა სვანეთში? კი, იმიტომ რომ მან როგორ რაღაც ზღვის კლიმატი ვერ ახდევს ბოლომდე. ჩაკეტილია ხეობაში ზღვის კლიმატი, ანუ ზღვა არ აფუჭებს თოვლის ხარისხს, არის ძალიან მშრალი კლიმატი და ძალიან ზუსტი გეოგრაფია არ არის ძალიან არ გაწובה კლიმატი. ჯერ გადამისწრებ სოფლიოში ორი ულამაზესი ხეობა არის, სინამდვილე სვანური ბესია და ეს ტიპის ხეობა, ნარდასებია. გადასარევი სამზარეულოა ამავდროულად, მინდა ვთქვა. არა, სამზარეულო გადასარევი, მაგრამ ხო და ამიტომ რას ვაკეთებ ჩვენ? ეს სათხილამურო საბაგიროები ვიყიდე საფრანგეთისგან პრაქტიკულ პროცესულ კრედიტით. ზუსტად ღარიბი რეგიონების განვითარების ფრანგული კრედიტი და როცა ივანიშვილი მოვიდა პირველი გაუგზავნა ფრანგებს შეტყობინება რომ არ გვინდა საბაგიროები, აღარ გვინდა. რის შემდეგაც ფრანგებმა უთხრეს, ვიცით რა ხელშეკრულებაში წერია რომ სიფოთი ესე მე ჩვენ ჩამოგიდა და დაგიდგავთ და მე კისერი გიტეხიათ, მაგრამ საფრანგეთში ამას ვერ შევინახავთ, იმიტომ რომ დაგიჯდება ძალიან ძვირი. ჩამოვიყვანეს და დაგვიყვანეს. როცა დაიდგა პორტში, ნუ ახლა რა ხარ, უნდა ჩამოგიდეს, დაიღეს, ჩამოგიდეს, მაგრამ არ გზაფი იყვანეს, არ სასტუმროები მიიყვანეს, არ განვითარება არ მოხდეს და არის როგორც გოდელში კიდე ეს და ერთი და იგივე გზაზე ხდება ტენდერი და მე აუქმებენ ყოველ წელს და გოდელზე წარმოდგენა მქონდა იტალიაში ერთხელ ამყოფი ვარ გასახსნელ კურორტზე თავის დროს იმაში მერანოში აი ეგეთივე კურორტს გავდი ზუსტად წვარეთბაზე აჭარაში და ინვესტორიც ნაპოვნი მქონდა ყველაფერი და უბრალოდ 6 თვის ისტორია იყო და პლუს ამით გადა შენდებოდა 4 დიდი სასტუმრო აი გუდაურის სასტუმრო დიდი სასტუმრო თითოეულ ბათგარი თეთრულზე უნდა აშენებულიყო მინიმუმ 20 სასტუმრო და თეთრული თავის სილამაზით ჯიბეს ჩაისვავს ნებისმიერ შვეიცარიას ეხა ხომ აი გჯერა ადრეობით ხოთ ხომ ეს გიჟი ვინ არისო და ეხა ლომონმა მაგათ ფრანგულმა გაეცმა კახეთში შეიყვანა ევროპის ტურისტულ მიმართულებას შორის მეხუთე ადგილზე და ვინმე ჩემამდე წარმოიდგენეთ რომ კახეთში გიჟის ნაწილი ახლა გიჟი პირდაპირ მნიშვნელობით არა მაგრამ უტრიალოდ ახლა ლაზიკა რო თქვით მეც ვიფიქრე რომ რაღაც ამერიკიდან გიყურებდით თან და ვიფიქრე რომ რაღაცა უცნაურობა ხდება ესე იგი მანდ თქო მაგრამ აბსოლუტურად სერიოზულად გონია ეხლა რომ საქართველოს განვითარების ერთადერთი მაგისტრალური შანსია აბსოლუტურად სერიოზულად ვფიქრობ ასე ჩემი თანამებრძოლების უმეტესობა როცა გამოაცხადა ლაზიკის სპორტი ზურგს უკან მაშინ აბსოლუტურად ძალაუფლება მქონდა და სუპერპოპულარული ზურგს უკან გამოაცხადა გიჟად ეს იმად გასაგონებს ვიცი ახლა სააკაშვილი აშუაში რაღაც გუნდი აკეთდა უკაცრავად ლიდერის გარეშე გუნდით ხშირად ლიდერის გარეშე გუნდები არ არსებობს და გუნდის გარეშე ლიდერს უჭირს მოდი ასე ვთქვათ ბატონო მიშა სხვა რამე უნდა გკითხოთ აი რატო აი მოდით ლაზიკის მაგალითი და ეხლა ამ გიჟად გამოცხადების მაგალითი ავიღოთ თქვენმა გუნდმაც რო ვერ გაიგო ან გულშემატკივარმა მე მაგალითად ამერიკიდან ხო ხო არ ფიქრობთ რომ ეს მისკომუნიკაცია იყო პრობლემა აი თქვა სააკაშვილმა რომ ლაზიკა გავაკეთოთ და გაიარა გავიგე რომ სააკაშვილი მიხვდა და სადღაც წინ არის შეიძლება რატო არ ვცდილობდით რომ დაგწევოდათ ის ადამიანი თავისი აზრით რომელიც ამას უსმენს და რომელიც ობივატელია და უკეთესად უნდა რომ იცოდეს რა ხდება მის თავს არ მიგაჩნიათ რომ ეს ძალაუფლების რაღაცა ფორმაა რომელიც არ არის სწორი მეტი ახსნა განმარტება სასურველი იქნებოდა მოსახლეობისთვის და სასარგებლო თქვენთვის და შესაძლოა ახლა ხელისუფლებაში ყოფილიყავით ამ პირობებში გეთახმებით ნამდვილად ჯერ ხელისუფლებაში მუდმივად ვერ იქნება მე ვფიქრობ ეს პაუზა საქართველოში დაუცილებელი იყო, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ძალიან ძიმე პაუზა გამოგვივიდა, თორე შესაძლოა ეგრეც იყოს. სოფლიოში არც ერთმა ქვეყანა არ განვითარებულა ისე სწრაფად როგორც საქართველო და ნუ ამას აქვს თავისი ნაბიჯები, ეს იყო კულტურული რევოლუცია და ამან გამოიწვია ბევრი კინოური პროცესი, ეს ნამდვილად ასეა, მოდი თქვათ სიმართლე, მაგრამ ამის გარდა ეხლა როიძახია ხოლმე რომ სააკაშვილის ბრალი ირანში მოვიდეს ქართულმა ხალხმა გააკეთა ეს არჩევანი ჯერ խոսო ჩემო თანამემამულეებო თქვენ ყველამ ერთად გააკეთეთ ეს არჩევანი უმეტესობა და ეს იმ პირობებში ეს იყო თქვენი გადაწყვეტილება იმიტომ კი არა ალბათ იმ დროს შეიძლება გადაწყვეტილება სააკაშვილის ბრალი როა ივანიშვილის მოსვლა ამ საკითხს აუცილებლად მაგრამ მანამდე სხვა რაღაცეები მინდა მოკლედ გკითხოთ აი თქვენ ახლა ილაპარაკეთ ტურისტთან დაკავშირებით და ნუ დაუმთავრებელი თუ დამთავრებული სვანეთი თქვენს მიერ და ტურისტულ ასე ვთქვათ destination
დანიშნულების ადგილად ჩამოყალიბებულია ზამთრის ტურიზმის თვალსაჩინო გულისხმობ, მაინც უკეთეს ფორმაში აღმოჩნდა ვიდრე ბაკურიანი და გუდაური. აი რა მოხდა მაგალითად ბაკურიანში და გუდაურში? როგორ წარმოგიდგენიათ, თუ ეს შეგნებული მავნებლობა არ არის, რას ნიშნავს წყალი არ არის თან ამდენი ხნის განმავლობაში ორ გეოგრაფიულად სრულიად განსხვავებულ ლოკაციაზე, ხო? ეს ხო შემთხვევითი დამთხევა ვერ იქნება რა. აი რას ნიშნავს თქვენ როგორ ხედავთ ამას? ნუ ჯერ ის სვანეთს უფრო ახალი ინფრასტრუქტურა აქვს, იმიტომ რომ მე მაშინ მაგრო გადაყვანა ტურისტი როცა თენულზე დავიწყო კურორტების შენობლობა, გადავიყვანეთ ზამთარში, როცა მაშინ სასწაული მოახდინა ალიკო ხეთაგურმა, სამწუხაროდ მუშებით დაგოყოფა იმ ზამთრის ამდენ პირობებში, გადავიყვანეთ მაღალი ზაფის ხაზები, იმიტომ რომ იქ მესტიაში ელექტროენერგია იყო ძალიან ცოტა რაოდენობით. გადავიყვანეთ ხეობას და თვითონ ის წყალსადენის ყველაფერი გავაკეთეთ, სრულიად ახალი როგორც ბათუმში გავაკეთეთ, ნეანს ახალი წყალსადენი და ახალი კანალიზაცია. რაც შეეხება აქ ყველაფერი ძველი იყო, მაგრამ მე ჩემი აზრით ივანიშვილი, რომელშიც გუდაური და ბაკურიანი ძალიან დიდი მიზიდულობის ცენტრი, დიდი ალბათობით აკეთებს ხელს უწყობს სპეციალურად მათ მიშვებას ან დივერსიებსაც ხელს უწყობს იმისათვის, რომ ეს კურორტებიც ფასოდ ჩაიდოს ჯიბეში. მას აქვს ობსესია, რომ საქართველოს ყველაფერი უნდა იყოს მის ჯიბეში. გუდაურში ჩემ დროს მოხდა ახალი გუდაურის განვითარება. მინდა ვთქვა, რომ არა ვარ მაყოფილი იმით, როგორც ვაკეთებ ბოლომდე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი იდიოტური კორპუსი ჩაიდო, ძალიან ბევრი ქაოტური განვითარება იყო იქ ბოლომდე, თლაც ყველაფერი სუფთად არ იყო. ნახოთ ჩემ დროსაც ვერ მივაქციე ბოლომდე, ვერ მივაძენე თვალყური, რა ვქნა, ძალიან გადასული ვიყავ ბათუმზე ისა. თუმცა კიდევ ერთხელ მომრევ, გაშენდა ახალი გუდაური, აშენდა ახალი საბაგიროები, იზრდა გარემონტა თქვენ თუ გახსოვთ 2004-მდე გუდაურში ჩასვლა თბილისიდან იყო სადღაც 2 საათნახევარი და მე ყოველთვის დავდიოდი და კისრის წატეხვა და 1 საათი ჩემცირდა და იზრდა და ბევრად უფრო უსაფრთხო გახდა. მაგრამ რაც შეეხება იმას, რომ რა ხდება, გარდა იმისა, რომ არის პირდაპირ დივერსია და მავნებლობა, ასევე არის შემდეგი რაღაცა. არა, იმ მიზნით არის დივერსია და მავნებლობა, რომ გაუფასურდეს და აბასტუმანიზაცია რომ მოხდეს, მარტივად რომ ვთქვათ. ივანიშვილმა წაიღოს. საერთოდ ეს აღარ იწევს ეს ჩემში უკვე, ადრე მაგაზე მე ვერცად ვერ წარმოვიდგენ რომ ამას ვიტყოდი, მაგრამ ამის გარდა ეს ხო რეპუტაციის საკითხია, ხო? ეხლა 5 დღე რო წყალი არ იქნება. პურიში დაკარგული რეპუტაციის აღდგა და ძალიან დიდი ხნის საკითხია, ხო? მე ერთმანეთს მოუყვებიან და რამდენიმე წელი უნდა რომ იქიდან ამოდროს. ხო, ყველაფერს მოიწონეთ, გადაცემენ და მოუყვებიან. ეს ერთი. მეორე არის საუბარი იმაზე, რომ ეს ყველაფერი არის საერთო აღრევა და საერთო ჩამოსა. ხა ჩემ დროს ეს რომ მომხდარი იყო, თელ მთავრობას წამოყვრიდი, ჯერ გაებედა და აბა მომხდარი იყო. ყველა მიცოდა რომ უნდა პროფილაქტიკა ჩაეტარებიათ ყოველ წელიწადს, რომ ღმერთმა არ მოხდა, ხარში აუწევდი ყველას ეგრევე. მაგრამ რომც მომხდარი ყველა თავრობა გამოიყრებოდა და ჩავიდო და ხელში მე თვითონ დავიჭერდი ხელში ნიჩაბს თუ აიჭი სხვა შეგეპაროთ და მათ დავაჭერებდი ყველას ნიჩაბს და ამ ხალხს გავაკეთებდი. ეხა ესე გეიფობენ ხეთაში. ამათი სურათია მე მახსენდება ბულგაკოვის საბათიეს სერცაში, როცა პროფესორი რაზამოს თუ გახსოვთ, რომ პრობლემა იმაში კი არა, რომ წყალი გავიდა სადღაცო და იძახიანო, რომ ეს რა ქვია და სადღაც წყალი ჟონავსო და ეს რაზრუხავ ესე იგი გრევა. მაგათ გრევა ქვეყანაში კი არა აქვს და სადარბაზოში გრევა აქ ტვინშიო. ამათ გრევა და არელობა აქ ტვინში პირველ რიგში. თურმე უბრალოდ იმ მასაში რომ მე ტვინის ნაცვლად უდებ თავში იმ ხალხს ვინც ახლა საქართველოს ვითომ ეს გავიგე. აი ხა მთავრობის წევრებზე რო თქვით, რომ ჩემ მთავრობას აუფეთქებდი ყველაფერს, ეს ახლა სწორი შეფასება კარგია თუ რა არის? აი ძლიერი ლიდერი ხართ ხაზგასმულად და რატო კარგია ეს თქვენი აზრით? აბა თქვენ გონიათ მარტო შენი ჭირიმე შენგენაც რო მე ვიცი რაც მგონია მე თქვენი მინისტრი ვიყავი თავშე ვიყავი მე მაყურებლისთვის ვარ კითხავს საქმე კეთება მუშტის დარტყმით საქმე კეთება ეგრევე მოხსნით საქმე კეთება მაშინ ციხეში გაშვებით თავრობის წევრების რომელიც კორუფციაში გაერევა საქმე კეთება მათი ნაცვლების შეზღუდით რომ ხვირი და დინგი არ ჩაყოლ სხვადასხვა ბიზნესებში ამას ჭირდება კონტროლი მედიის და სასამართლოსი და აი ამ საქმე ამით კეთდება შეიძლება ეს საკამათო იყოს მაგრამ არსებობის უფლება ამას აქვს ცხადია და თუ ამას ეფექტი მოაქვს დადებითი გავიგე მაგრამ სად იყო სასამართლო და მედია ბატონო მიშა ხო არ იყო სასამართლო მედია მე მგონი მედია ბევრად უფრო დამოუკიდებელი იყო ვიდრე ეხლა დიდი სირთულე არ არის დღევანდელთან შედარებით ეს ერთი ყოველ შემთხვევაში ნამდვილად მედიის სამყარო ხელმძღვანელები ნამდვილად ციხეებში არიან და არელუდებიან არც ამდენი პოლიტიკოსი ახლა გულწრფელები ვიყავთ ქვეყნის გაუცვლელობის ხელწერი და შემდეგ მინდა შევახსენოთ ეს ერთი და პოლიტიკოსები საერთოდ არის ციხეში ეს და მე სასამართლოსაც შეეხება ხა ჩვენ ისე ვლაპარაკობთ გეკონება სასამართლო მეფის რუსეთის დროს ირაკლი მეორის დროს იყო დამოუკიდებელი მეფის რუსეთის დროს იყო საბჭოთა კავშირის დროს ყვაყავდა და შევარდადა და ეხლა ყვაყავდა და აყვავდა საქართველოს ვერ ჩვენ ვერ მოახერხეთ სათანადო სასამართლო სისტემა ჩამოყალიბდა მაგრამ მოლოდინებით თქვენ გიკავშირდებოდათ და იმიტომ გეკითხებით ხა ივანიშვილს არ დაუსვა ამ კითხვას ვიცი რატომ არ ზუსტად ვიცი რომ ქთამებს არ იღებდნენ
რა თქმა უნდა პროკურატურა მეც იღებდა თავის თავზე, რა თქმა უნდა ჩემი არის ეხლა ამ ეტაპზე უნდა შემოვიყვანოთ უზენაეს სასამართლოში უნდა ვიკირაოთ რამდენიმე წამყვანი დასავლურ ქვეყანაში უცხოელი მოსამართლეები, უნდა ჩამოაყალიბოთ ტენდენცია რომლითაც ქვემდგომ მოსამართლეებს რომ თუ ზედმეტ მაგალითად ჰოლანდიელი მოსამართლე გაუქმებს განაჩენების მე-13 მეტის ავტომატურად კარგავს მოსამართლეს და უნდა შევწყვეტოთ კითხვის ისევ ჩვენ საქართველოში ახლა უცხოელების დახმარების გარეშე მე თქვენ მე წარმოგვიდგენთ არა ვარ ევროპის სპეციალისტები მაგრამ ამ შემთხვევაში ნამდვილად სხვა გამოსავალი არ გვაქვს ჩვენ ამათი დახმარების გარეშე ახლა სასამართლო სისტემას ვერ შევხვდით ჩვენ როგორც სასამართლო სისტემა ეს არის H იმიტომ რომ გასაგებია ჩემთვის ეს ყველაფერი ბატონ მიშა აი ხელის დაბრახუნება გასაგები რამე იყო ეხა უტრირება ეს თავისუფლება მაგრამ გასაგები ძლიერ strongman-ის ეგრეთ წოდებული პარადიგმა ეხა სააკაშვილი ეს ასეა ხო ვერც ვერ ვიზავთ ძლიერი ფიგურის მასშტაბური მმართველის გასაგები შეიძლება სუსტი ფიგურა საქართველოსთან წყალსაღებო მე თუ მკითხავთ 7 წელი ესე ხელისუფლებაში იმიტომ არის რომ სუსტი ფიგურა მოწონს ზოგადად საშუალო სტატისტიკურ ქართველს რაღაც თვალსაზრისით სანამ ძალიან შიმშილი არ შემოაწვევა ეხლა რა უნდა კითხოთ აი პროპორციული მთავრობა თუ იქნა პროპორციული არჩევნები უკაცრავად და იქნა კოალიციური მთავრობა აი იქ როგორ აპირებთ აი პირობითად ხართ თქვენ ნუ შეიძლება თქვენ არა სხვა მაგრამ აი თქვენ რო ავიღოთ რომ მიშა სააკაშვილი ან იგივენაირად რო ფიქრობს ადამიანი აი იქ სხვადასხვა პარტიის წევრებისთვის ხელების ბრახუნი როგორ გამოვა შეიძლება კიდევ ერთხელ ვიმარო აქ საუბარი იმაზეა რომ მთავრობა უნდა იყოს პასუხისმგებელი ხალხის წინაშე და პირველი თუ ვინმე უნდა დაუბრახოს მას ხელი და ვინმეს უნდა უსმინო ეს თავად ქართველი ხალხი. Მთელი პრობლემა იმაშია რომ ეხანდელი ივანიშვილი საერთოდ არ უსმენს და დემონსტრატიულად ეუბნებს ქართულ ხალხს რომ ფეხებზე ხიდი ხართ და დაახვიეთ ქვეყნიდან. ასე რომ ხელების ბრახული ეს არის პირველ რიგში ხალხის მხრიდან ფეხების ბრახუნით თუ საჭირო ხელების ბრახუნით ამოძახებაც და ხალხის მხრიდან თუ საჭირო თავში წამოწყევაც და ბუჯგულით ამოკრაც როცა მთავრობა ვერ ასრულებს თავის ფუნქციებს. ეს არის პირველი ოპერატივი. ყველა დანარჩენი არის ხალხის ნების გამოხატვა. ამიტომ ჩვენ უნდა შემოვიყვანოთ რა თქმა უნდა მათ შორის პირდაპირ დემოკრატიის ელემენტები, რა თქმა უნდა იყოს ბევრად მეტი ინტერაქცია საზოგადოებასთან, მე ამაში წრიანად გეთანხმები და ამაში ეს არის ეს. მეორე, მე არც ერთ თანამდებობა საქართველოში ნამდვილად არ მივისწრაფია, ახლა ამას ვაცხადებ სრული პასუხისმგებლობით, ედისონ რისერჩის ბოლო კვლევაში 60% ქართველების და ვეჭვება ხოლმე ბევრად მეტია, იმიტომ რომ სახელმწიფო სექტორის დასახლებულებს ხვები არ ამოგვით სიმართლეს, ალბათ 70-ზე მეტია ითხოვს რომ სააკაშვილი დაბრუნდეს საქართველოში. 17% ამბობს რომ სააკაშვილის დროს უკეთესად ცხოვრობდა და პროცენტ ნახევარი ივანიშვილის დროს. ჩვენი ინტერაქტივი არის იმის რომ რეპრეზენტატიული არ არის, მაგრამ ჩვენი მაყურებლის განწყობას ასახავს. იქ აბსოლუტურად არის თქვენი მაყურებს რეალურად საქართველოს კარგად ცხოვრობს 20% ნახევარი. და აბსოლუტურად ყოფილა ესე იგი აკურატული. მეორე პუნქტი რა არის მაგ ჩამონათვალში რომელსაც მიყვებოდით? ანუ პირველი პუნქტი არის რომ კომუნიკაცია იყოს საკუთარ დაშენდა. კოალიციური მთავრობის ნაწილზე რომ საუბრობდით. იცით რა ქართული ხალხის გადაწყვეტავს ვინ იქნება მთავრობა ჩემი ერთი რამე ზუსტად ვიცი ხო ქართულმა ხალხმა არ უნდა დაუშვოს რომ მთავრობა იყოს ძალიან გაზიერი და გაბერილი ქართულმა ხალხმა არ უნდა დაუშვოს რომ ახლა მთავრობა ისე ნეპოტიზმი მოაწყოს თავისი ახლობლები ნაციონალები თუ თანაპარტიელები სამსახურებზე და არა იყონოს პროფესიონალები ქართულმა ხალხმა არ უნდა დაუშვოს რომ სახელმწიფო ხარჯები გაიბეროს და ისევ საკუთარ ჯიბეს მოახმარონ სახელმწიფო ბიუჯეტში ძალიან დაცარიელ ბიუჯეტს დაჭერებული. მე ვერ დავიჯერებ ეხლა რომ კოალიციური მთავრობა თქვენთვის იდეალური ის არის რა ქვია სისტემა. ჩემთვისაც არ არის. მე პირდაპირ გეტყვით რომ მე მიმარჩნია მობილური და ძლიერი მთავრობა, ბევრად უფრო მნიშვნელოვანი რამეთ, მაგრამ კოალიციური მთავრობაში ვხედავ დროებით ასე ვთქვათ მნიშვნელოვნებას, იმიტომ რომ დემოკრატიის ინსტიტუტები გამყარდეს. სხვა რამე მინდა გითხრათ, აი თქვენ დიდი მოთმინებით არ გამოირჩევით ხართ ძალიან ძლიერი ფიგურა, როგორც პოლიტიკოსი არა, მხოლოდ როგორც ადამიანი მათ შორის და რატო უნდა ჯეროდეს გინდა თქვენ მოკავშირეებს, გინდა თქვენ სამომრჩევლოს, გინდა საქართველოს მოსახლეობას, რომ მიხეილ სააკაშვილს ეყოფა მოთმინება, რომ აი რაზეც თქვენ ილაპარაკეთ, რომ და მის პარტიას პირველ რიგში, რომლის ლიდერიც სააკაშვილია, რომ კოალიციურ მთავრობაში კონდეს ხალხთან კომუნიკაციის დროდასურვილი, მოკავშირეებთან კომუნიკაციის დროდასურვილი და დარწმუნების მეთოდებს იყენებდეს და არა მუშტების, დაბრახუნების და პარტიული სიძლიერის და ასე შემდეგ. აი ეს საკითხი მაინტერესებს ძალიან. თქვენგან პრინციპში მეც კი არ მიკითხავს აქამდე პირად ურთიერთობებშიც ეს საკითხი თქვენთვის. აი მაყურებლისთვისაც საინტერესო ალბათ პირველი ინტერვიუა წელს და წელს არჩევნები გველოდება და გადავალთ მაგ საკითხზეც. აი მოთმინება, დარწმუნების მექანიზმები და არა ის თქვენი ტემპი, რომელიც კარგია შეიძლება შედეგების თვალსაზრისით, მაგრამ
რთულია ზოგჯერ და გაუგებარი სხვებისთვის. Ну, თუ ჩემ პირველ მომენტებში გაინტერესებს მე რა თქმა უნდა ძალიან გინოური წლები გამოვიარეთ ჩემთვის იმ გაგებით და ბევრი რაღაცა გადავაფასე და ბევრი რაღაცა ვისწავლე პირადად. და დღეს ალბათ და არ ვიცი ეს კაია თუ არა, ბევრად ნაკლები რისკის ამღები ვარ, ბევრად მეტი რისკი შემიძლია დროებით. ამეღო საკუთარ თავზე, ბევრად უფრო ხილი ვარ რაღაცეებში, ეს ალბათ ასაკნაირად მოდის და ალბათ მოდის იმ გამოცდილების ფონზე ბაჩორის უარყოფითის რომელიც მაქვს. ესაც ჩემი მომენტი. თუმცა მე დაწუნებული ვარ, ძალიან ბევრი ახალგაზრდა უნდა მოვიდეს ხელისუფლებაში და ახალგაზრდებს ექნება საშუალება ბევრად მეტი რისკის აღების და ბევრად მეტი კაბედული გადაწყვეტილების მიღების, ვიზაც უნდათ მე ეს ერთ. მეორე საზოგადოებამ მიიღო ძალიან დიდი გამოცდილება დაბრძანდა და მე დაწუნებული ვარ, ხალხი არავის აღარ დაისვას თავზე ეს ფეოდალიზმის სისტემა პატრონის სისტემა და რომელიც უნდა ზემოდან გვიყუროს და გვარიგოს ჭკუა და თავის ადგილზე მოსვას ხალხი ვიყური ერთხელ სამუდამოდ საქართველოს ჩაბურდა წარსულს არ იქნება ისე ადგილი გადაწყვეტილება მიღება მომთავრობებისთვის ეს იქნება უფრო რთული გადაწყვეტილების მიღების პროცესი ბევრად მეტი შეთანხმება დაჭირდება ხალხთან ბევრად მეტი იქნება ელემენტი პირდაპირ დემოკრატიის ბევრად მეტი იქნება კონტროლი მათ შორის ფინანსური რესურსების რომ ხალხი მიხვდება საბოლოოდ ეს არის მათი ჯიბე და არავის არ უნდა გაუნაწილოს თავისი პირადი კონტროლის გარეშე მე ვფიქრობ ზოგადად საზოგადოება ბევრად უფრო გაზრდილია ამ ნეგატიური გამოცდილების ფონზე. ადვილად არაფერზე არ ავარდება და ადვილად არავის გამოაცხადებს რაღაც მესიას ხმეტკაცს საერთოდ ბელადებს მესიებს. მე რა პრეტენზია ამაზე ხა მე არა მაქვს პრეტენზია მე მაქვს პრეტენზია იმაზე რომ ბრავალი უსვამთ ხოლმე ამ ხალხს პრეტენზია არა გაქვთ თანამდებობაზე იმიტომ რომ მე არ მივაჩნია ეს ნორმალურად პირდაპირ გეტყვით ბოდიშ გიხდით რა თქმა უნდა ასეთ შეფასებებს მე არ მივაჩნია ნორმალურად რომ მიხეილ სააკაშვილს ამ ქვეყნის ყველაზე წარმატებულ მმართველს ყველა დროის პრეტენზია არ აქვს ნუ ყველა დროის უახლესი ქართული ისტორიის ახლა ძველ დროებს ახლა ისტორიოგრაფიას არ ჩავღრმავდები პრეტენზია არ აქვს თანამდებობებს. რატო გონიათ რომ ეს საჭირო განცხადება ან სწორი? აი ეს მაინტერესებს. რატო გაწუხებთ ეს ფაქტორი და რატო იმეორებთ ხშირად? ვინ გითხრათ რომ ეს კარგია რომ ეს იმეორებთ? იმიტომ რომ ეს არის რასაც ვფიქრობ მე თვითონ ჯერ ერთი და მეორე ეს მართალია საუკუნეების განმავლობაში საქართველოს არ ყოფილა წარმატებული ისე როგორც ამ 9 წლის განმავლობაში მარტივ მიზეზის გამო საქართველოს კიდევ ერთხელ მეორე მათთვის ვისაც არ უნდა სინამდვილე დაინახოს. დაივიწყეთ მარტო ის რომ ახალი ქალაქები შენდებოდა და აშენდა ის რომ ახალი სისტემები შეიქმნა სახელმწიფო და რაღაცა საქართველოს ეკონომიკა გაიზარდა 4-ჯერ და სოფლიოში არც ერთი ქვეყანა ამ ტემპით არ გაზრდა. არც ერთი პოსტსაბჭოთა ქვეყანა ასე არ გაზრდა, არც ერთი მართლმადიდებელი ქვეყანა ასე არ გაზრდა და ამიტომ ეს ძალიან საინტერესო რაკურსი იყო მართლმადიდებელი ქვეყნების შეჯიბრი, ხო? ცნობილი წარუმატებელი ასე ვთქვათ ქვეყნები არიან. გადავხედოთ მოლდოვა, რუსეთი, უკრაინა, რუმინეთი, ბულგარეთი, მოლდავეთი, ეს არის ერთმანეთზე უფრო მოშანჩალე ქვეყნები თავის რეგიონებში. ფაქტია, ხო? საბერძნეთი იგივე ევროკავშირში. და ამას იმიტომ რომ ჩვენ ვიყავით წარმატებული გამორჩეული ვარსკვლავები. მიუხედავად რომ ძალიან ხმაწყობს რა თქმა უნდა ეს არაფერი წინააღმდეგობაში არ მოდის მათემატიკაში ჩვენ კიდევ ერთხელ ჩვენ დავადასტურეთ პირველმა ყველას მოულოდნელად მე ესეთი ღმერთწმენა არ მაქვს რო არ დაგიმალოთ. როგორ ხდება ეს აბა ეს კანონზომიერება თუ არ არის როგორ შეიძლება ყველა ქვეყანას ესეთი პრობლემა ქონდეს და ხო იმიტომაც გეძახდნენ რომ დაამტკიცეთ ბატონმიშა იეღოველს უკაცრავად ამ სიტყვისთვის ჩემი დიდი პატივისცემა იმ დენომინაციის მიმართ რომელიც ვახსენე მაგრამ ეს შეურაცხყოფის მიყენება უნდა და თანამდები დენომინაციის და თან თქვენთვის იმიტომაც აი ყველა რეფორმაში სხვათა შორის ხო ეს მესმის მაგრამ ყველა რეფორმაში ხედავდნენ ზუსტად ანტიქრისტიანულ და ანტიმართლმადიდებლურ ელემენტებს მაგიტომაც არ მგონია რომ თლად უბრალო იყოს ეს ყველაფერი. აი მართლმადიდებლობას რაც შეეხება და ეკლესიის განვითარებას. დეკანოზი მამალაძის საქმეს საერთოდ თუ ადევნებთ თვალყურს. თუ იცით რომ არ შეუძლია ესეთი ადამიანი რომელიც ყდება ციხეში, იმიტომ რომ არის მძევალი ქართული სახელმწიფოს და ქართული ეკლესიის ერთდროულად. მე მინდა ვთქვა რომ საერთოდ ძალიან ცუდი სუნივი სამ ყველაფერს და იმინტრიგებს რაც არის იქ ახალ ცუდი სუნივი ამ ინტრიგებს უკან რა თქმა უნდა დგას ჩემი თავარი მომქმენი პირი მაინც არის ივანიშვილი იმიტომ რომ ჩემ არაერთხელ მithქვას რომ მისთვის ძალიან პრინციპულია ქართული ეკლესიის ავტორიტეტის შერყვა იმიტომ რომ ქართული ეკლესია ზოგადად არ უყვარს და ძალიან არ უყვარს და ვიცი რომ არ უყვარს და ეზიზღება ყველა ჰიბრიდ და და რას ნიშნავს ეზიზღება ჩემ პირველ რამდენიმე შეხვედრა მისგან იყო უშვერი ლანძღვაგინება ქართული ეკლესიის და პატრიარქის ხოლმე და ეს ყველა მითის ვინც ეხლა და შეიძლება იცის სხვადასხვა პატრიარქმა და ეხლა რა თქმა უნდა გააკეთოს ვითომ არ ესმის რო ეგერია შეიძლება იცია რო ასეა იცია
ეხლა თავს ხوار მოიტყუებ. ამ კაც პათოლოგიურად ეზიძღება ეკლესია, ეს და მეორე. რისგან რა მიზეზით? კონკურენციის გამო თუ არა ეს ერთი მიზეზი პირველად ეზიძღება ნახდაც და მეორე რა თქმა უნდა ერთვება ის რომ თქვენ რა დამოკიდებულება გაქვთ აი თქვენი ეკლესიურობა ცოტა საქილიკო გახდა ბოლო პერიოდში გამოვლენილი თქვენ რა დამოკიდებულება გაქვთ თივიწყალი დალიოს ვისაც ეკილიკება მე ჩემი პირად პრინციპები მაქვს და არ ვაპირებ ამას გადახოვას ეს ერთი და მეორე ერთი აი რა არის პრინციპული დამოკიდებულება ეკლესიის მიმართ და რელიგიის თუ შეიძლება ამის თქვა ხა ეს ინტიმური სფეროა შეგიძლიათ არ მიპასუხოთ რა თქმა უნდა არა რატო არაფერი საქართველოს არის ქრისტიანული ფასეულობების ქვეყანა საქართველოს არის ძალიან დიდი ქრისტიანული ტრადიცია ერთ-ერთი ყველაზე დიდი ქრისტიანული ტრადიცია სოფლიოში ეს არის ის რაზეც ეფუძნება ქართველების იდენტურობა და ამათ ეხა ვერაფერი ვერ გამოცვლის ესე განცხადებების დონეზე და რაღაც ეს ერთი მეორე რაც შეეხება კონკრეტულ ადამიანებს კონკრეტულ ტრაგედიებს კონკრეტულ ინტრიგებს ამ ყველაფრის ცუდი სული და მე მგონი არაფერი კავშირში არ არის ქრისტიანობის მაღალ ფასეულობებთან ჩემი აზრით საქართველოში არის ძალიან ბევრი ნორმალური ადამიანი, კარგი ადამიანი ეკლესიებში, მე მაგ მუდმივად მათ აუცილებლობა. ბევრად უფრო ნაკლები, ვიდრე მანამდე იყო, მაგალითად ციანიდის სკანდალამდე რო იცოდეთ. ესე ვიცი, არა, მე სხვა რაღაცა, მაგრამ ხალხს ვისაც მე ვაკუპროსოთ. მე ყოველდღიურად თითქმის ველაპარაკებიათ ეპისკოპოსები, უბრალო დეკანოზები, უბრალო სპიკაროსები, ბერები, მე მაგ ჩემი ქსელი ხალხის რომელიც უბრალოდ ჩემი მეგობრები არიან ამასაც ოდესაც ჩამოვიდა ერთი ჩამოვიდა წმინდა გიორგის ხატი გადმოცეს არის არაფერი ყოველგვარი რეკლამის გარეშე უამრავი ადამიანი ქართული ეკლესია მოდის და ჩვენი ეკლესია არის ისეთივე საზოგადოების ნაწილი ისეთივე ჭრილში როგორც საზოგადოებაში ეხა აბსოლუტურ უმრავლესობა არის ჩვენი მომხრე ასევე საქართველოს პატრიარქატის ეკლესიის ძალიან დიდი ნაწილი დიდი სიმპათიით არის გაწყობილი მათ შორის ჩემი მიმართ აი ეს სიმპათია ეფუძნება იმას რომ მინდა შევახსენო ყველას რომ ჩვენ დროს 600 ტაძარი აღდგა და გაკეთდა მათ შორის ბაგრატის ტაძარი რომელსაც ძალიან მომაყოთ მათ შორის სამების გუმბათი რომელსაც არ მომაყოთ მათ შორის ფოთის ტაძარი რომელიც დაუბრუნდა თეატრის ცალკე ავაშენეთ რომელსაც ძალიან მომაყოთ თქვენ დროს 25 მილიონამდე რა გაიზარდა საბიუჯეტო დაფინანსება 28 მილიონამდე და ერთხელ 60 მილიონზე რო თქვით საჰაერო ტრასებზე და გვირაბის აგება შეიძლება და აი წელიწადში 28 მილიონით ისედაც დიდარი საპატრიარქოსთვის რომელიც ასევე თქვენ დროს ყველაზე დიდარი გახდა ისტორიის განმავლობაში მართლა ესეა ოღონდ რამდენი გვირაბი და გზის აგება შეიძლება და რა საჭირო იყო ფულის მიცემა ბიუჯეტიდან საპატრიარქოს? მე მინდა გითხრათ რომ ჯერ ერთი არ იყო საპატრიარქოს დროში დიდაროს შევიდეთ 25 მილიონი მივეცით მანამ ნული ქონდა დაფინანსება რამდენი მიწა და შენობა მიეცით ხო გახსოვთ? არა ყველაზე მეტი საქართველოს ისტორიაში პირდაპირ გეუბნები ჩვენ დროს მინიმალურად მე ივანიშვილის დროს უბრალოდ კვირიკაში ვერ დაგეთანხმებით მინიმალურად არა ბატონო მიშა კიდევ ერთხელ გიმეორებთ ყველაზე მეტად თქვენმა ხელისუფლებამ გაამდიდრა ქართული მართლმადიდებლური ეკლესია. ისტორიაში ამის პრეცედენტი არ ქონია. კიდევ ერთხელ მაშინ როცა ჩვენ მივეცით 25 მილიონი, მაშინ უამრავი უწმინდური აფუძნებდა ხელს ეკლესიაში. ეკლესია იყო ძალიან უბრალოდ და ეკლესიაში იყო მასობრივად ჩარეული მაშინ ჩხარტიშვილი, პატარკაჩვილი და ბევრი კანონიერი. ეხლაც ძალიან ჩარეულია ჩხარტიშვილი. ბევრი რა თქმა უნდა, ბევრი კანონიერი ქურდი ჩხარტიშვილი კი ჩარეულია ბევრს პატრიარქოს ანტყავს ასევე გამუდმებით, იმიტომ რომ ბოლომდე მაინც ჩაცვალეს რომ ვერ მოაწყდნენ ბოლომდე ეკლესიას როგორც უნდა მოსწრებოდა. ასე რომ ამიტომ კონკურენცია იყო ისეთი რომ ან ჩვენ მივცემთ საშუალებას რუსეთთან დაკავშირებულ ელემენტებს და ადგილობრივ კრიმინალებს გამოეყენებიათ ეკლესიის უფულობა და რაღაცნაირად ხელი აფათურებიათ და სახელმწიფო აიღებდა ამ დაფინანსებას თავის თქვენ თვითონ იყიდით ეკლესიას რაღაც ცოტა ესე გამოვიდა არჩევანი. არა რა თქვა ვიყიდეთ ეს იმპულსი ეს ჩვენ ხო იმპულსი არ უკონტროლებით რაზე ხარჯავდა ხო? მაგალითად საბერძნეთში როცა ეკლესია ხარჯავს სახელმწიფო ყველა სახელმწიფო ეკლესია სახელმწიფო რელიგია ეკლესია ბატონიშა მაგრამ აი მაგალითად იმ ხალხმა რა ქნას ვინც არ იხდის ბიუჯეტში გადასახადებს ჯიბიდან იმიტომ რომ წავიდეს ეს მართლმადიდებლურ ეკლესიაში ისეთ სხვა რწმენა აქვს მუსლიმური ასე ვთქვათ სხვა სახელმწიფო რელიგია და გასაგებია საბერძნეთში აღარ არის სახელმწიფო რელიგია წინამთავრობამ გაუქმა ჯერ ერთი და ამას მოყვა რაღაც პროტესტი მაგრამ გაუქმებულია ესეთი ჩვენ მქონდა კონკორდატი რომელიც ასევე ჩემი ინიციატივით მოვეწერეთ ხელს და მე ვიყავ იუსტიციის მინისტრის შევარდნაძის მთავრობაში მინდა ყველას შევახსენო ვინც ჯიუდას იმეორებს რომ სააკაშვილი ეკლესიებს ანგრევდა და ებრძოდა ცოტა ფაქტებს გადახედეთ მაგრამ გასაგებია რაც იბძვის ის უნდა დაგაბრალონ ყოველთვის ხო მაგრამ კიდევ ერთხელ მოვერებ არ იყო 25 მილიონი ისინი თანხა
აქ ბევრი სხვა გადახრა მოხდა და ბევრი სხვა უბედურება მე მოხდა, რაც ნამდვილად არ მithვლი რომ 65 მილიონმა განაპირობა ის უბედურებები, რაც ეგ მე არ მithქვავს და ნამდვილად ეგ არც მიგულისხმია, ცხადია, საჭირო იყო თუ არა ეგ მაინტერესებს და ეხლა რა ხედვა გაქვთ ახალი ხელისუფლების პირობებში საპატრიარქო უნდა ფინანსდებოდეს თქვენი აზრით, თან მით უმეტეს ესებს სუყეთ. როგორ გონიათ აი ეხლა მიხეილ სააკაშვილს ესეთი რაღაცები უნდა გადაწყვეტოს ქართულმა ხალხმა. პირდაპირ გამოკითხვების, რეფერენდუმების, ელექტრონული დემოკრატიის ქართულმა ხალხმა რომელი ქართველი ამომრჩეველი გაბედავს იმის თქმას, თუნდაც ღვთისშიშით ბიულეტენში რამეს რო შემოხაზავს ღმერთი მაგრი და ხედავსო ამ ფიქრით, იმიტომ რომ მე ზუსტად ამ ფიქრის შედეგი გონია გამოკითხვები და რეიტინგები რო არ დაგიმალოთ ეკლესიის პირდაპირ გეტყვით არ მჯერა რელევანტურობის ამ რეიტინგების რა 86%-ზე ვლაპარაკობთ ქვეყანაში სადაც 86% მართლმადიდებელიც კი არ არის. ამიტომ მე არ მჯერა მაინდა-მაინც რომ რეფერენდუმით ეს საკითხი გადაწყვეტადია. მე გულწრფელად გეტყვით რომ მე ხო შეიძლება იმიტომ რომ პოლიტიკოსი არ ვარ და შემიძლია თავისუფლად ეს თქო მე არ მივცემდი ეკლესიას. მე მგონი ხა ყველა პოლიტიკოსი მეტად პოლიტიკოსი ხარ თქვენ საქართველოს და თუ იმედა ლიდერობა ეს სურვილია ეგრე რო ყოფილიყო და შეიძლება თუ ვინმე შექმნა პრეცედენტი ივანიშვილის დამარცხების ბოლო წლებში იყო თქვენ და მთავარის კოლექტივი ნამდვილად ყოველგვარი კომპლიმენტარობით გაშ გეუბნებით იმიტომ რომ სწორედ წინახაზე იყავი და რაღაც სასწაული მოახდინეთ მაგრამ რაც შეეხება იმას რომ ხალხი თვითონ ვერ გაბედავს მოდი მას შენ გაბედო თქვენ რა გინდა თქვა რომ მთავრობამ უნდა აიღოს თავისთავად ის რასაც ხალხს არ უნდა და ვერ ბედავს ნუ არის რაღაცები რაც მთავრობამ უნდა აიღოს თავისთავად ანუ არაპოპულარული ზომების აღება მთავრობას უნდა შეეძლოს თუ არა თქვენ ხო ამით ხართ ცნობილი და მე პირველ ნაწილში ზუსტად მაგას გეკითხებოდით რომ ხო არ გადაამლაშეთ არაპოპულარული მაგრამ სწორი ზომების აღებაში ახსნა განმარტების სათანადო ახსნა განმარტების გარეშე თქო და ეხლა იმ უკიდურესობაში ხო არ უნდა ჩავარდეთ რომ საერთოდ არაპოპულარული ზომები არ იყოს იმიტომ რომ მთავრობიდან აღარასოდეს აღარ წავიდეთ აი რომელი არაპოპულარული ზომისთვის არის მიხეილ სააკაშვილი მზად ახალ ხელისუფლებაში მე მინდა გითხრათ მე ბევრი მიფიქრია ხო უინსტონ ჩერჩილი იყო ძალიან დიდი პრემიერ-მინისტრი ინგლისის ომის დროსაც და ნუ ომის წინ და ომის დროს ძირითადად მაგრამ როდესაც ინგლისელებმა ომის მოგების შემდეგ გააძევეს ის ხელისუფლებიდან როცა დაბრუნდა რამდენიმე წელიწადში და ეს იმათ გასაგონად მინდა ვთქვა რომ რა შუაშია რაღაც დროს ვერი ხალხი დაბრუნება როგორც წესი ბევრ სოფლიოს ბევრ ქვეყანაში ბევრი ძველი ძალიან ზედმეტ ყურადღებას უთმობთ კონკრეტულ ხალხს რომელიც არ ვიცი სხვადასხვა ბრუნდებიან მათ შორის უინსტონ ჩერჩილი დაბრუნდა ინგლისის პრემიერ-მინისტრად მაგრამ მეორე მისი ვადა იყო 13 წელიწადში ბოდიში ხო არა ჩარჩარგული რამდენჯერმე დაბრუნდა და მეგონი ბევრი კარგი არაფერი არ უქნია საფრანგეთში მაგრამ ჩერჩილის მეორე ჩერჩილი მეცნე ბევრად მოღვაწეებს როდერგოლი საფრანგეთში ცხადია ბოდიში მაგრამ ეგ მაგას გეთანხმებით რა ცხადია მაგრამ მეორედ რომ დაბრუნდა ჩერჩილი უბრალოდ რატო ვფიქრობ მაგაზე იყო უკიდურესად სუსტი პრემიერ-მინისტრი და სუგული უსკდებოდა რამე ისეთი არ გაეკეთებია რომ ხალხს აწყებდა. აი ახლა ეს საინტერესო პარალელი იყო. აბა მითხარით ახლა რატო არ გაგიწყდება თქვენ გული რომ კოცები კიდევ ერთხელ არ მოვლენ ხელისუფლებაში და ბევრ საქმეს არ აღიძრავენ და მოგაყოლებენ უკან მე არ გულისხმობ ხა პრემიერ-მინისტრ მიხეილ სააკაშვილს მე არც მაყურებელს მინდა დარჩეს ეს შთაბეჭდილება და არც თქვენ მე გულისხმობ პარტიის ლიდერ მიხეილ სააკაშვილს იმ პარტიის რომელიც დიდი ალბათობით იქნება ცენტრალური დასაყრდენი ახალი ხელისუფლების ოპოზიციის შემთხვევაში ხო ნაციონალურ მოძრაობის ახალ მთავრობას კოალიციაში იქნება თუ როგორც იქნება ამ ახალ მთავრობას რაც იქნება წარმოქმნილი ყველა ახალი ყველა სხვადასხვა პოლიტიკური ძალა მათ შორის ძირითადად ახალგაზრდობა რომელიც ახლა ჩვენ თავარი ამოცანაა რომ გავედოთ გავუხსნათ ახალგაზრდობას მათ უნდა იყოს გამბედაობა რომ არ შეეშინდეთ რთული გადაწყვეტილების მიღების, იმიტომ რომ რთული გადაწყვეტილები იქნება მისაღები, რთული გადაწყვეტილები იქნება მისაღები ეკონომიკაში, პოლიტიკაში, რთული გადაწყვეტილები იქნება მისაღები ყველა სფეროში უკლებლივ, მათ შორის თუნდაც სახელმწიფო დაფინანსებების და შენების სფეროებში, სხვადასხვა მიმართულებით. როგორ მიდიხართ არჩევნებამდე, ბატონო მიშა? და როდის არის არჩევნები თქვენი აზრით? როგორ მიდის ოპოზიცია თქვენი აზრით ეს მინდოდა მეკითხა. როცა ვაიძულებთ ივანიშვილს ჩაატაროს არჩევნები, ივანიშვილის ამოცანა ამ გაზაფხულზე არის ძალიან მარტივი. ივანიშვილს უნდა ციხეში ჩახსოვთ თქვენ, გიგი უგულავა, ნიკა მელია, ივანიშვილს უნდა ხაზარაძე ჯაფარიძე და გიგა ბოკერია. ჩასვა გიორგი რურუა ჩვენი დამფუძნებლობის გამო. გიორგი რურუა ჩასვა ძალიან მაგარი კაცი. და საზოგადოება ყველაზე მეტად მე არ მესმის საზოგადოება რატო დიდი ნაწილი გაჩვენებული გიორგი რურუას ჩასვა. არ არის გაჩვენებული, თუმცა ხო, ნუ მესმის, რასაც გულისხმობთ ეს გასაგებია. ისე ბესპრეცედენტური ჩასვეს ხალხი, კარგით და ყველაფერს ყავს საერთოდ მართლა. საზოგადოება ბევრ რამეზე არის გაჩვენებული ბატონო მიშა სამწუხაროდ. 42 პისტოლე არა
სხვადასხვა ფეფუქოს ქართულ საზოგადოებაში ამოიღო ხმა, მე მგონი ამაზე მეტი ყურადღების გამახვილება მართებს ქართული საზოგადოება ხა წუხწუხებს დაძუხებულია როგორც არასდროს, უბრალოდ ამაზე მეტი ყურადღება მართებს 52 იარაღად ჩაუგდეს, 48 იარაღი ქონდა, 54 ჩაუგდეს, სხვა ძირითადად ჩემი მეგობარი ნიკუშას ნახონი იარაღები იყო. ეს არ იყო კოლექციონერი დიდი, ნიკუშამ დატოვა ბევრი იარაღი, 42 თუ რაღაც ქონდა და გადაიბარა ამ გიორგიმ. და 54 ჩაუგდეს, თან ვერ წარმოადგენს ის პისტოლეტი დნმ-ი არ ამოვიდა, მაგრამ ბატონიშა, იმდენად ხაზგასმულად ჩადებით არის დაჭერილი, რომ პირდაპირ ყველა ჩვენ დაფუძნებელს უთხრეს, რომ ეხლა არ გეგონოთ, რომ რურუას შემთხვევაში იქ შეიძლება მართლა იარაღი ყოფილიყო, იმიტომ რომ ცნობილია, ხო, გიორგის რომ ბევრი იარაღი აქვს, ამას თვითონაც არ მალავს და პირდაპირ ხაზგასმულად ჩაუდეს და ყველა ის ადამიანი, ვისთანაც პრინციპულად წინასწარი შეთანხმება ჰქონდა ინვესტიციის ჩადებაზე, ყველას შეეშინდა ღიად, არც დაუმალავს არც ერთს, რომ ეწევა გიორგის ბედი, რომ ან მას, ან მის შვილს, ან სიძეს, ან ძმას, ან ვიღაცა ოჯახის წევრს ჩაუდებენ იარაღს. ჩემთვის ეს არ არის საკმარისი იმისთვის, რომ გეშინოდეს, მაგრამ პატივს ვცემ ადამიანების სიფრთხილეს, ყურადღებას და მესმის, რომ ყველა გიჟი ვერ იქნება ჩემსავით და ამიტომ ივანიშვილის ამოცანა ეხლა ყველა ყოველს დაჭერა. გადავკულზე. ივანიშვილის ამოცანა არის თქვენი არხის მოხურვა, ამაზე ოცნებობთ ხედავთ, ამიტომ თქვენი არხია როგორც ცილს უწყობს სასტიკად, იმიტომ რომ ყველაფერს აჩვენებს როგორც არის და სამწუხაროდ რეალობა ბევრად უარესია კიდევ ვიდრე იმას, რაც თქვენ აჩვენებთ და თუმცა ეს ძლიერი წარმოსადგენია. ივანიშვილს უნდა არჩენება მიხდება იმაში, რომ ჰაგის საცილს სამართალს სუჩინებებს საფუძვლად დაადგინოს ომი დაიწყო საქართველოს. ამას ძალიან ხშირად იმეორებთ და აი ამაზე გავჩერდეთ ერთი წუთით რა. რას ნიშნავს მითხარით? ანუ ეს ახლა თქვენ რასაც ამბობთ და ხშირად ამბობთ და სულ გეკითხებით პარალელურად და არ შემიძლია რომ არ კითხოთ, იმიტომ რომ ის იუსტიციის მინისტრი ვარ, ვინც დაიწყო ვის დროსაც დაიწყო ეს პროცესები საერთოდ ჰაგის ორივე სასამართლოში და სტრასბურგშიც. თქვენ ახლა ჩვეულებრივად ანატომიას ყვებით ქვეყნის ღალატის, ანატომიას. რომ სტრასბურგში მიშა სააკაშვილისთვის პრობლემების შექმნის გამო, იმიტომ რომ თქვენ სავარაუდოდ მაინც ვერ დაგიჭერენ, იმიტომ რომ ზანების გამცემი ხო არ იყავით, არა? თქვენ სამხედროებს ჩარეცხავენ და ქვეყანას მიაყოლებენ უკან, ამას მეუბნებთ ახლა. თქვენ გინახეთ წულუკიანის სახე, წულუკიანს ეზიზღება საქართველოს და ყველა ქართველი ბოლო. არ მიმაჩნია რომ ახლა ეს ფიზიოგნომისტიკა არ მომწონს, ბატონო, რატო გონია თუ რატო გონია? მეტი რაღა უნდა ქრას, ყველა საერთაშორისო ფორუმზე ყველანაირი ცდელობა აქვს იმისა, ჩავიდა იმას რა ქვია ჰაგაში და ეუბნე არჩევნებამდე გააკეთეთ როგორმე. არჩევნებამდე. იმიტომ რომ წყალსახებული ხავსი ჭირდებოდა ძალიან კონკრეტულად ეუბნება რომ ერთადერთი იმედი ივანიშვილის დარჩეს ხელისუფლებაში არის ჰაგაში ჩაწყო ჩურჩვენებების საფუძველზე საქართველოს დამნაშავედ გამოცხადება რუსეთს არ ეხება რუსეთი არც არის რომის სტატუსის წევრი ერთ-ერთ სეპარატისტს გაამწყურებენ იმ სეპარატისტებს ფეხებზე კიდევ ვის ახსოვს კოკოით ვინ არის და მიაყოლებენ ქართველებს და ითქვა რომ ორივე მხარე გავაწყო ორივე მხარე არა ტოროლა ჩაოლებრივად არის რუსული სპეცოპერაცია საქართველოს განადგურების საქართველოს ტერიტორიების დაკანონების საქართველოს როგორც სახელმწიფოს ბოლომდე წელში გატეხვის ამას აკეთებს პირადად ივანიშვილი პირადად წულუკიანი ამას აკეთებს ივანიშვილის ფული რომელიც მათ სუსის მეშვეობით მოაპოვებია სუჩვენებები ეს ერთი და მეორე ქვეყნის ჩიგენ ხდება ხალხის მასობრივად დაპატიმრება და ტელევიზიის მოყოლა აი ეს არის მათი გეგმა სხვა გეგმა მას არ აქვს რით საერთოდ მიდის ეს გეგმა ეს ქვეყნის დახურვაა ხო რეალურად ამას ყვებით ახლა თქვენ გაზაფხულზე პირველ ეტაპზე და მეორე ზაფხულის განმავლობაში მეორე ეტაპი არჩევნების მთლიანად ყველაფერი გაასუფთავოს და თქვას რომ ეხა არჩევნებს საერთოდ რა გააზიარეთ ხალხო ხო ხედავთ ყველაფერი გაინარჩუნდა ამიტომ ეხა არის წინააღმდეგობა ყოველ ეტაპზე ყოველ ნაბიჯი არც ერთი ადამიანი აღარ უნდა ჩაუბარდო არავინ აღარ უნდა დავაჭერიოთ ეს სრუჩვენებები უკან უნდა დავატრიალებიოთ ეს არის რომ ეს არის დიდი შეთქმულება საქართველოს წინააღმდეგ ამ დიდ შეთქმულებას აკეთებს ეს პირადი თავის სამფლობელო შემოფარგლისთვის ვიღაცას წულკიანი აკეთებს იმიტომ გადაემიშა ფუსუხის ყოველთვიურად ივანიშვილი და 30-40000 დოლარს ამის გარდა აკეთებს იმიტომ რომ ეს ზიზღება იმიტომ რომ მამის რომელიც იყო ერთ-ერთი ყველაზე დიდი ჭალათი უზენაესი მოსასაბარტო გავაგდეთ თავის სასაბარტო რომელიც ხალხს ხვედს და მასობრივად ესე რომ ადამიანის უფლებებზე ილაპარაკებენ ეს არის ქალი რომელსაც მასზე ეზიზღება საქართველოს ეს ქვემოთ მამის გარდა ბევრი პრობლემა აქვს ხა მამაზე ნუაგებიეთ პასუხს თვითონ არ ამგვარია რომ მამას ის გვაგებიებს თავის მამაზე თავის დამხრეთ ჯალას მამაზე აგებიებს საქართველოს პასუხს თელ საქართველოს რატო გვაგებიებს პასუხს რა გავაგდეთ სასამართლო კორპუსიდან გაშვების გამო მაგას გასულ და იმის შემდეგ მისი შურიზიება არის ესეთი ოჯახური რომ თელ საქართველოს შურიზიება მათ შორის ქართულ სამხედროებზე შურიზიება რომელიც თავის ცისხლის ფასად დაიჭრეს საქართველოს და ქართული სახელმწიფოებრიობა რომ იმ მექანიზმების გამოყენებით და რა თქმა უნდა მათი და რუსეთის ინტერესები ზოგიერთი ბოლომდე თქვაზე ვერ მოსული ევროპელის ინტერესები ფრიათ ემთხვევა ერთმანეთს რომ ბოლომდე ვეღარასოდეს ვეღარ გაიმართოს საქართველოს რაც რუსეთის ინტერესია რა თქმა უნდა
ეს ერთმანეთს გადაფაროს და ამ ტალღაზე გაინახდონ ჯიბეში ჩადებული არჩევნები. ამიტომ რაც არ უნდა მოხდეს, ვინც არ უნდა დაიჭირეთ, არავინ არ უნდა ჩაუბაროთ, რა პროცესებიც არ უნდა იყოს რატო უნდა გჯეროდეს, ბატონიშ, გავიგე, რასაც ამბობთ, რომ ვერ მოხდება, ვერ გააყალბებს. რატო უნდა გჯეროდეს? იმიტომ რომ აფხაზებმა 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნები. 2018 საპრეზიდენტო არჩევნებზე ცოტა უკეთესად რო იქნება ყოფილიყავით და მოვიგებთ რა იყო ცოტა უკეთესად და ძალიან მარტივია. უნდა გვეცოდნოდა რომ მეორე ტურს მოიპარავდეთ. უბრალოდ ოპოზიციას ბოლომდე არ ჯეროდა. რატო ვიცით რომ უკეთესად იქნებით? არა, ოპოზიციას ბოლომდე არ ჯეროდა რომ მოგებადი იყო არჩევნები, როცა დაინახეს რომ პირველი ტური მოვიგეთ. აღმოჩნდა მოულოდნელად და აი ამ დაბნეულობამ წაიღო და გავატარეს რომ ბეჭრავდა ალპირადობის მოწოდება ხა საბუთაოში 25000 მოდ დაამატეს 25000 გამოვარდა. ვიცოდეთ ან საიდან უნდა ვიცოდეთ რომ ეს არ განმეორდება? უნდა ვიცოდეთ, იმიტომ რომ ეხა უკვე ვიცით რომ ვიცით რომ გამარჯვებადია 2018 წელს ბ ვიცით რომ ყიბზე იყო ივანიშვილი 20 ივნისს და კიდე ცოტაც და ეს რეჟიმი დაემხობოდა მაშინ ჩემი აზრით მომენტი გაშვებული იქნა უნდა იყოს და ეს არ იყო ის რომ ვიღაცა შეთქმულება ქონდა უბრალოდ თავის თავს ამხობდა თვითონ სხვა შორის მესამე არის ის რომ ვინ ამხობდა თავის თავს თვითონ უკაცრავად ვერ გავიგონე ივანიშვილი თვითონ ამხობდა თავის სამხედრობით მოახდინა ხალხის რეაქციის პროვოცირება რა უკაცრავად ხო მივხვდი ეხლა და ის რა ქვია და ეხლა უკვე მივხვდით რომ ამის უკან დასახევი გზა აღარ არსებობს. ამის უკან ნიშნავს საქართველოს საბოლოო განადგურებას. მაშინ რისთვის არის ოპოზიცია ბზად, ნუ ნაციონალური მოძრაობა ვისახელთა თქვენ აბა. რისთვის არის? მე პირადად ვარ თავი შევწირო ბოლომდე ამას. გამორიცხულია რომ ივანიშვილი გავაგზავნოს საქართველოს. ჩემი სიცოცხლის ბოლო წუთამდე კი არა, ბოლო წვეთამდე ჩემი სისხლის და ჩემი არსებობის წელს ჩვენ საქართველოში ივანიშვილს მოვაწყდით. ამას წინა ინტერვიუში მითხარით რომ ზოგჯერ კი არა, მე მგონი ჯობდა რომ ჩავჯდარიყავიო და როგორ გაგწირავდით ციხიდან თავს, აბა ერთი ეგეც მითხარით. კიდევ ერთხელ მე და ყველა ვინც არის ამ ბრძოლაში უნდა გვესმოდეს. ქართველი ხალხი გამოკვება უკან და ნუ დანაშაულით ხო ხალხს და ნუ საყვედურობთ რომ მაინც არ გამოდიან, მაინც გამოკვება ხოლმე მაშინ როცა დაინახავს რომ ლიდერები ბოლომდე წირავენ თავს. ჩვენ ყავს სერიოზული ლიდერები, მათ შორის თქვენ აჩვენეთ საოცარი გამბედაობის მაგალითები, ნიკამელია მაჩვენა მაგალითები, ბერმას ხომ მაჩვენა, იგივე ზორიკა რულო მაჩვენა ეს მაგალითი. ჩვენ ყავს ხალხი ვინც აჩვენეთ ამ მაგალითებს, ეგ რირაკლი ნადირაძე, რამდენჯერ გიგაბოკერიას რატო არ ახსენებთ ბატონიშა მაინტერესებს. აი მასაც იჭერენ, არ მიგაჩნიათ რომ პოლიტიკური პატიმარია ისიც. თქვენ რაღაცა ბევრ ადამიანს უთქვავს გარიგებებზე, ასე შემდეგ რაღაცა ბევრ ადამიანს გულისხმობთ თქვენი პარტიის მხრიდან. რას ფიქრობთ ეხლა ბოკერიაზე, რომელზეც საქმე დაიწყო და აპირებს მის დაჭერას? და თქვენ დროს იყო უშიშროების საბჭოს დივანი და ნუ თქვენ ალბათ ყველაზე კარგად იცით რომ ალბათ ვარაუდობ მე ყოველ შემთხვევაში საფუძვლიანი ეჭვი მაქვს რომ იქ არავითარი კორუფცია და ფულის გაფლანგვა არ ყოფილა. გიგა ბოკერია რომელსაც საქმე აღუძრავს ივანიშვილს იმსახურებს კლიენ სოლიდარობას და მხარდაჭერას ჩვენი მხრიდან. გიგა ბოკერიასთან გვაქვს ჩვენ პოლიტიკური ბევრი განსხვავებები და მიმაჩნია რომ ძალიან გვიან მიხვდა ბევრ რაღაცას და ესე მაგრამ ჯობს გვიან ვიდრე არასდროს მაგას მნიშვნელობა არ აქვს. აი ყველა სპერბრი და მათ შორის გიგა რომელიც არის სპერბრი ამ შემთხვევაში ივანიშვილს რომელიც შეეშინდა რომ გიგა ბოკერია და იდიული და უცხოეთში ილაპარაკა მასზე ცუდად არ შეძებ ჩამოართვა პასპორტი როგორც პირველი ეტაპი და მეორე რა თქმა უნდა ხელები ეფხანება რომ ალბათ ისიც გავყენოს ციხის გზას. ეს ნიშნავს იმას რომ რა თქმა უნდა მათ აქვს სრული მხარდაჭერა, სრული სოლიდარობა ჩვენი მხრიდან, ჩემი მხრიდან პირადად. ეს არის თუ არანაირ ერთის არის. კარგით. მოდით ივანიშვილზე უკვე ვილაპარაკეთ, მათ შორის საჭიროდ აგრესიულ ტონალობაში და ამავე ტონალობის უკაცრავად ტემპერატურის გაგრძელება მინდა სერგეი პრიგოჟინის დაკავებასთან დაკავშირებული ინფორმაციით დააკავეს მიუნხენის აეროპორტში მოგეხსენებათ და დაკავების მიზეზი 11 იანვარს და დაკავების მიზეზია სავარაუდოდ მაღალი ალბათობით ამერიკული სანქციები. როგორ უყურებთ ამ სერგეი პრიგოჟინი არის პუტინის ძალიან მსხვილი ბიზნესმენი, სავარაუდოდ ივანიშვილზე მსხვილი და ასევე ძალიან დაახლოებული მათთან, ასე ვთქვათ, მისი ასე ვთქვათ პირადი მომსახურე ბიზნესმენია. როგორ უყურებთ ამ მოვლენას და ივანიშვილის კონტექსტში როგორ სვამთ? მე საბოლოო ჯამში მიმაჩნია რომ ივანიშვილს რა თქმა უნდა ექნება სულ უფრო მეტი პრობლემები, საერთოდ ძალიან იზოლირებული, მაგრამ კიდევ ერთხელ მოვაქვს. ნაკლებად მაინტერესებს მათ რა პრობლემები შეექმნა მომავალში. მე ვიცი რომ ჩემი ხალხი ახლა არის უკიდურესად გაჭირვებული. ჩემი ხალხის შიფშილს.
ჩემი ხალხი განადგურებულია ბოლოს. ჩემი ხალხი მასობრივად ტოვებს ჩვენ ქვეყანას. საქართველოს გენეტიკური კოდით ნადგურდება, იმიტომ რომ ახალგაზრდობა გადის, ქალები გადიან, კაცები ცალკე გადიან, ოჯახები ბოლომდე ნადგურდება, ახალი ბავშვები აღარ ჩნდებიან, ყველა დიდი პროექტი გაჩერებულია, დიდი ჩვენი ამბიციიდან დარჩენ მხოლოდ ნანგრევები. ამ ყველაფერს უყურებდა გული მიხვდება. ეს მაგას საუბრობ. პრიგოჟინის, პუტინის, ივანიშვილიც როცა მოშორდება საქართველოს. პუტინს თუ ეშმაკი წაიღებს, მერე ივანიშვილზე კითხვებს აღარ დაგისვა. ქონება დატოვეს, მაგრამ მე ვიცი ერთი რაღაც აქტუალური აღარ იქნება. ახლა დრო არ არის, კაემის გაყოფის, ახლა დრო არ არის. პროცენტების გადაანგარიშების ეხლა ვიცით რომ კატასტროფის მდგომარეობა სრული კატასტროფის მივთანებს ქვეყანა არ მაინც უნდა დაუბრუნდო იმ საკითხს ბატონო მიშა როგორ სანქციები გარედან ივანიშვილისთვის პრობლემატური შეიძლება თუ არა გახდეს ანუ აქტუალური შეიძლება თუ არა საქართველოს ინამდვილეში მე ვაჩნია ეხლა ივანიშვილის მე ვიცი დეკემბერში გააგზავნა მამუკა კობახიძე ვაშინგტონში მამუკა კობახიძე წაუყრა ირაკლი კობახიძე კონგრესში ირაკლი კობახიძე როგორც ჩიჩილაკი გააგზავნა იქ წაუკითხა 15 გვერდიანი წერილი ივანიშვილის საწერია ვაშინგტონის მთავარი ნაციონალური დაშენება ქრისტიანაკაც ამერიკელებმა უთხრეს რომ ეხლა ჩვენ ამ წერილს 15 გვერდიან საუბრობთ სხვადასხვა უწყებებსო სადღაც ერთ-ერთ თვეში გახდეს პასუხი ვეჭუგვაქ რომ თქვენთვის ეს პასუხი არ იქნება ძალიან კარგიო მაგრამ ნუ რაც არის ეგ არის ჩვენ ეს ამერიკელებთან შემდგარ მე ვისუსტად ვიცი რაც იყო შეხვედრაზე რომ ჩვენ ადრე მაგალითად რომ არც ფიქრობდით რომ სააკაშვილის დაბრუნება თუ არ დაბრუნებაზე მაგრამ ეხლა რომ უყურებთ სიტუაციაო ხა ჩვენი გვერდის შეფასებით რომ ნუ ივანიშვილის პრაქტიკულად მე ანიშნეს კარებისკენ ივანიშვილს და უთხრეს რომ პასუხი იქნება კაცი ეს ერთ მეორე არის ის რომ საერთაშორისო სიტუაცია ხა ირანზე რა ხდება ხა ირანზე რა ხდება მე დონალდ ტრამპთან მქონდა მრავალწლიანი პირადი კარგი ურთიერთობები და მე და მეგობარს არავინ არ უთიებს სოფლიოში და ნოთან პრეზიდენტი გახდა რეგიონული უცხოელი პოლიტიკოსი როგორც ეს მემაკეთა ივანიშვილმა დონალდ ტრამპს უწოდა არაერთი აფერისტი ლანძა აგინა და მისი პროექტი შეაჩერა ბათუმში გასაგებია ირანზე რა ხდება თქვენი აი ამ სულ პოლიტიკაში როცა საქართველოს არის ესე თუ სამკუთხედში ამერიკის პრეზიდენტთან ურთიერთობისაც ის საქართველოში არ უნდა ურჩევდეს იმას და ვინც ამერიკის პრეზიდენტს ეს ახლა იმ პრეზიდენტს რომელსაც ამახსოვრდება პირადი ფრენა ყოველთვის ძალიან მაგრამ თქვენ ნახეთ რომ ეს არ ყავს ამერიკის 2 წელია პრაქტიკულად შეგახსენე არასოდეს თანაბრად პრემიერ-მინისტრი არ მიიღო საქართველოს ერთხელ მაგის უკან დაიყენა კვირიკაშვილი თქვენ წარმოგიდგენთ სად არის საქართველოს ჩამოლაბორატებული მე ამ სიტუაციაში რაც არის ირანში პირველ რიგში ამ დღეებში ჩავკეტავდი საზღვარზე არ შემოუშვებდი ასეთ ირანის მოქალაქეს საქართველოში გადანატა რატომ იმიტომ რომ საფრთხეა ეს ქვეყანა დღეს რატო არის დევნილები თქვენ ფიქრობთ ირანელი დევნილები საფრთხეა ქვეყნისთვის ანუ ეს ზოგადად მასობრივი შემოსვლა ირანიდან არის საფრთხე და მეორე თქვენ პიესში იყო რეპორტაჟი ტერორისტული შეტევების საფრთხე და ჩვენ უშიშროების სისტემა შეუძლია ხა ტერორისტული შეტევების აღკვეთა რა თქმა უნდა ყველაზე უფრო ადვილი და ის გვთავაზეთ საზღვარგარეთ შემოუშვებას ამ ეტაპზე ჩვენ ეს საზღვარი ირანის მოქალაქეებისთვის დროებით უნდა ჩავკეტოთ და ეს არ იწვევს არანაირ ეჭვს მაგისთვის არის სახელმწიფო რომ მარტო იმისთვის კი არ იყო საზღვარს ახლა ვისთვის კეტავენ პოლიტიკური დევნილების და შემდეგ საზღვარი არის ჩასაკეტი იმ ხალხისთვის ვინც წარმოადგენს საფრთხეს ეს ერთი მეორე საჭიროა სულ სხვა ტიპის ლობირება მათ შორის ტრამპა რამდენჯერმე ახსენა ნატოს გაფართოება ახლო აღმოსავლეთისკენ და ეს არის ახალი შესაძლებლობა ამერიკისთვის საქართველოსთვის ახალი თვალსაზრისით დაანახოს თავის სასარგებლო სოფლიოს იმიტომ რომ ჩვენი კონცეფცია იყო არავინ არ უნდა შეგომჩიოს არსად არ მიძურებით და ყველაფერი კარგად იქნება რაც რო არსად არ მიძურებით და ყველაფერი კარგად იქნება ეს ცხოველია პატარა ცხოველია ზაზუზა კი არა მეორე ზაზუნას ნაცავი ჩაწვება თავს მოიწონეთ და გონია რომ ვეღარ ამჩნევს და ამიტომ ვეღარ გვამჩნევს რუსეთის მოკლედ რომ მითხრა როგორ მითხრათ ბატონო მიშა რას ფიქრობთ ირანის აი ამ კონკრეტულ კრიზისს ლოკალიზებულია უკვე ამოწურულია თუ აი როგორ აფასებთ იგივე ტრამპის მოქმედებებს საერთოდ აი ამ ბოლო 2 კვირის ამბებს ირან-ამერიკის ტრამპმა იმოქმედა აბსოლუტურად სწორად და ადეკვატურად. ტრამპ ხშირად ეძახი იმპულსურს გიჟს გადაერევს და ეხლა მე ცნობა ხომ ვიღაცა ჩემი ნაცვლად ასევე და ხომ გიჟს გადაერევს და იმპულსს. ტრამპმა იმოქმედა აბსოლუტურად სწორად ადეკვატურად ამერიკის ნაციონალური ინტერესების და სამწუხაროდ ამას მე მოყვა ის რომ ირანელებმა ჩამოაგდეს ჩვენი უკრაინული თვითმფრინავი და
ეს ამ ეკიპაჟის მეცნობი და ძალიან ძიმე იყო და ის საყურებლად გასაცდელად, მაგრამ ის როგორც თხოვდნენ ირანელები თუნდაც თვითფინალში ჩამოგდების შემდეგ რამდენიმე დღე სანამ გასაგები გახდა ყველასთვის იმდენი ვიდეო ამოვარდა და ყველაფერო შემდგომი წყვილები აღარ გამოვიდა ეს არის რეჟიმი რომელიც მუდმივად იტყუება ეს არის რეჟიმი რომელიც რა თქმა უნდა ქმნის საფრთხეს ბევრი თავის მეზობლისთვის ეს ფაქტია ეს არ ნიშნავს რომ არა ირანის რეჟიმი მეტნაკლებად გასაგებია კი არა სრულიად გასაგებია რაც არის მაგრამ თქვენ ჯერათ ეკონომიკური სანქციების ქვედუნარიანობის ჩვენ უნდა ვიყოთ პრაგმატულები, ეს უნდა იყოს, ჩვენ უნდა ვიყოთ ამოვიდეთ საქართველოს ინტერესებზე, საქართველოს ინტერესია პირველ რიგში საკუთარი მოქალაქეების უსაფრთხოების დაცვა, საქართველოს მათ შორის თუ საჭიროა საზღვრის დაკეთება, სხვა უცხო ქვეყნის მოქალაქეების დროებით და რამდენიც საჭიროა იმდენი დროით, მეორე რა თქმა უნდა ჩვენ დიალოგი ყველასთან უნდა გქონდეს და არ არსებობს არც ერთ ქვეყანასთან დიალოგზე უარი უნდა ვთქვათ, მაგრამ ჩვენ გვაქვს ჩვენი ხედვა არის რომ არც ერთ იმპერიას და ყოფილ იმპერიას არ უნდა გაუწევთ ჩვენი ამოცანა არ არის ვინც უყურებს მუსტრის და ფაცებლის თვალით ყველას ჩვენც უნდა უყუროთ ეჭვის თვალით და ჩვენ რეგიონში ბევრია მარტო რუსეთი არ არის სამწუხაროდ ვისაც აქვს რაღაც ძველი იმპერიული ლომკები ეს ცოტა უნდა გადავიდაროთ ირანს მათ შორის თქვენ ფიქრობთ რაღაცა შეგახსენებთ რომ ირანთან ურთიერთობის ძალიან სერიოზული დაახლოება მოხდა თქვენი პრეზიდენტობის დროს არა, ჩემ დროს მოხდა ძალიან სერიოზული, პრაგმატული ეკონომიკური კუთხით ცხადია ამას გულისხმობ. მე ჩავედი იქ, ნახე ხატამის დროს, მაშინ არ მქონდა პრობლემა პრეზიდენტ ხატამის, რომ ლიბერალი იყო ნამდვილად. ნახე პერეიდანში ქართველები, დავწუნდი რომ ეს ყველაფერი მაგარი ქართველები რაც ყავს. ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე ამაღელებელი ვიზიტი ისტორიული ალბათ საქართველოსთვის და დაახლოება იყო ჩვენ ბანდი დიასპორასთან იქ. რა თქმა უნდა, ჩვენ ქართველებთან უნდა ურთიერთობა გქონდეს ირანშიც, უნდა გქონდეს თურქეთშიც და ის ვინც თაკაშულა თურქებს დაურგე მოქალაქეებს. თქვი ხარ, თურქებს კი არა, ქართველებს, რომელიც საუბრობენ ქართულად, რომელიც დღემდე იდახავენ ყველა ქართულ ტრადიციას, რომელთაც გიждდებიან საქართველოს სიგიჟემდე ბევრად მეტად ვიდრე დღევანდელ მთავრობაში მაგალითად ჩაბუდებულ უსამშობლო მანქურტებს გააჩნიათ ეს ცნობები, ჩვენ მართლაც ქართველებს ზუსტად ესევე როგორც ორბანი ურიგებს რუმინეთში ცხოვრებ უნგრელებს პასპორტებს, უკრაინაში ცხოვრებ პასპორტებს, თუმცა ეს უკრაინის ინტერესებში არ შედის და სხვა ქვეყნებში ზუსტად ასევე საქართველოს გასაგებია მესმის ვაფინოს ჩვენი ინტერესების პროექცირება, ჩვენ პატარა ქვეყანა ვართ, მაგრამ ჩვენ ყავს ქართველები უნდა გამოვიყენოთ, ჩვენ ყავს ბევრი მრავალი საქართველოს ფარგლებს გარეთ, ჩვენ სამეზობლოში ცხოვრობს მეტი ქართველები ეს საქართველოში. ამ უპირატესობას უარეს მაიქნებოდა ის შეცდომა. მათ შორის ყველა თავრობასთან მათ შორის ამ დიასპორას ბევრი ფული აქვს თურქულს. ქართულ თურქულ დიასპორას. ხო, პოდიში ხება. ნურეთინ ჩარმეკლიზე უფრო პატრიოტი ქართველი მე იშვიათ მინახავს ქართულ ბიზნესმენებს. შერატონი აშენა ბათუმში. მაშინ როცა არავის წარმოქმნათ არ შეეძლო, რომ იქ რამე შეიძლება აშენებულიყო. მარტო ქართველებიდან მესმოდა ისე, რომ ბათუმის ქართველ ბიზნესმენები და ბათუმში ხო სუწვივს, როგორ შეიძლება და ერთ-ერთი ბანკის მმართველობა მაშინ უამრავი სახლის ზუსტად იმ პერიოდში როცა ნურეთინი აშენდებდა აქ შერატონს უზარმაზარი პარსონალთან შეიძინეს მრავალი სახლი თავის ბანკის მმართველებს. აი ეს არის ზოგიერთი ქართველი გასაგებია. მოდით ბევრჯერ ახსენეთ უკრაინა და ერთხელ ჩვენი უკრაინა თქვით აგერ საერთოდ რამდენიმე წუთის წინ. მაინც ქართველებს ეს ახლა არ უხარიათ თქვენს გულშემატკივარ კი ვარ ქართველებს. ხუმრობით ვამბობ ამას, ნახევრად ხუმრობით უფრო სწორედ. რა ხდება უკრაინაში და რა ხდება თქვენ თავს უკრაინაში? არაფერი უკრაინაში ჩვენ გვაქვს მე რეგულარულად ვხდები უკრაინის ქვეყნის ლიდერებს, ველაპარაკები, ხანდახან კონსულტაციას ვაძლევ სხვადასხვა სფეროებში კონკრეტულად და ასე ვარ დაჭერებს გავიგებ ახალ პერიოდში. მე არაფერი რაღაცა ეს კონკრეტულ გეგმებზე ხარ ლაპარაკს ვარ და ჩამოყალიბებული არ ვარ, მაგრამ რა თქმა უნდა, ჩემი აზრები, ჩემი გული ყველაფერი ხარ პრიორიტეტ ძირითადად რა თქმა უნდა ეს ძალიან მაღალი თანამდებობის დაკავების შესახებ არ გაჩერებულა ხმები დღემდე. უკრაინა საქართველოს არიან უკიდურეს გადამული ერთმანეთში არაფერი საერთოდ არ არის ნულოვანი კონფლიქტი ინტერესების ეს არის ხა თვითონ ქართველები დამეთანხმებია ერთ-ერთი ადგილი სადაც უცხოეთში არ გქონდა თავშესაფრები ხარ საქართველოს და არის კიევი და სადაც უკრაინა ხო ასე რეალურად უკრაინა ძალიან გავს ძალიან გადამულია ამიტომ მარტო მე არა ვარ გამონაბის ქართველებში რომ ეს უკრაინაში თავზნობ სახში მე სახში არ ვქო სახნე მაგის თავზნობ იქ სახში მაგრამ რა თქმა უნდა ჩემი სახლი ჩემი გული თავარი ის არის შარამ ჩემი ძირითადი სახლი არის ხანძარმოცული განადგურების პირას რომ თან ზუსტად ვიცი რომ საქართველოს აქვს ბევრად დიდი პერსპექტივები საქართველოს აქვს წარმოუდგენელი პერსპექტივები ვიდრე უკრაინას ამას ამბობთ
მით ნებისმიერ ქვეყანას უკრაინა არის წარმოუდგენელი პოტენციალის ქვეყანა. რის საფუძველზე ამბობთ ამას, აი მითხარით. საქართველოს როგორც პატარა ქვეყანა, სადაც ხაბის კონცეფცია, რომელსაც უნდა გამოკაჩოს ფული ყველა მიმართულებიდან, განვითარდეს ყველა მიმართულებით, ყველა მოქალაქე გაამდიდროს საკუთარი სადაც უნდა იყოს წარმატებით, საქართველოს იყოს მსოფლიოს ნომერ პირველი რეფორმატორი, კორუფციასა პირველი მებრძოლი მსოფლიოში, საქართველოს ყველაზე სწრაფად დარდი ქვეყანა მსოფლიოში. ვიყავით ყარები, მაგრამ ყველაზე სწრაფად ვიზრდებოდით და ამოდიოდით ამ ციგარებიდან, ამ ჭაობიდან ამოდიოდით აფიტების უცოტად და უკვე ამოვარდებოდით ბოლომდე. და იმ მომენტში ხდნენ ფეხებში და მაჯლაჯუნები და ჩაგვათრიეს უკან, ხო? და რა თქმა უნდა, დარჩა უკანამოსვლის რესურსი? დარწმუნებული ვარ. ეხლა უნდა ხელი. ბოლო შეკითხვა უნდა დაგისვა. ამოწურებით და გავასამშვიდობოთ. შეიძლება ამას მნიშვნელობა არ აქვს დიდი უფრო პოლიტოლოგიის საკითხი იყოს ვიდრე პოლიტიკის, მაგრამ მაინც უნდა კითხოთ. მე მეჩვენება თუ ასაკთან ერთად თუ პოლიტიკურ სხვა ტიპის პოლიტიკურ გამოცდილებასთან ერთად თუ არ ვიცი რასთან ერთად თქვენ უფრო ცენტრისკენ გადაინაცვლეთ ორიენტირით. ანუ მემარჯვენე ლიბერალური პოლიტიკოსიდან დაიწყეთ, მემარჯვენე პოლიტიკოსი იყავით ბოლო წლებში თქვენი მმართველობის და ეხლა მემარჯვენე ცენტრისტი თუ შეიძლება სულად ცენტრისტი ხართ. თუ ეს არ მეჩვენება და ასეა, რა ტიპის პროტექციონიზმზე ხართ, ანუ სახელმწიფოს მხრიდან რა სფეროების პროტექციონიზმი მიგაჩნია და ფარველობა ასე ვთქვათ, დასაშვებად და საჭიროდ და ამით დავასრულოთ. ანუ რაზე დახარჯავდა მიხეილ სააკაშვილი ბევრ ფულს სახელმწიფო ბიუჯეტიდან მისი განსასაზღვრი რო იყოს. და არის თუ არა დღეს ის უფრო ცენტრისკენ ვიდრე მარჯვნივ. რაფად არის ინფრასტრუქტურის პროექტები დასრულებელი, ეს არის სვაინც განვითარება გვირაბის და მთელი სხვა სტრუქტურების, ეს არის კოდექსის განვითარება და იქით მხარის საქართველოს, ეს არის ყალტუბოს ტრაფიკის განვითარება, ეს არის კახეთის ორჯერ და სამჯერ მეტი განვითარება, ეს არის თბილისის ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება, თბილისის შეიძლება ცხოვრება და იყოს მაღალშემოსავლიანი სამუშაო ადგილები, ეს არის რუსთავის ავტობანი და რუსთავის განვითარება, ეს არის ლაზიკის პორტი და საქართველოში მრავალი ურბანული ცენტრის გაჩენა, რომ ყველაფერი არ იყოს კონცენტრირებული თბილისში, იმიტომ რომ ურბანულ ცენტრებზე მოგმა განვითარების თავისი სატრანსპორტო ინფრასტრუქტურის და შემდეგ ეს არის ყველაფერი, რაც ეხება საქართველოს ეს არის ინფრასტრუქტურის ნაწილი, რომელიც რას მოგვიტანს, რატო ვაკეთებთ ამას, და მეორე ძალიან ბევრი ფული განათლებაში, განათლება და კიდევ მეტი განათლება. განათლება ეხლა არის გასაღები კრიტიკული აზროვნება, განვითარება, კრიტიკული აზროვნების განვითარება ახალგაზრდობაში. ეს არის ყველაზე მთავარი, რომ ეს ორი სფერო, აი ხო მითხარით, ორი სფერო მთავარი. ნუ ალბათ კიდე არის, მაგრამ მთავარი. საკმარისია ჩემთვის სულიად გასაგები და სულიად მისაღები კი არა და ვეთანხმები ბოლომდე ორივეს. პირდაპირ მითხარით, აი თქვენი პატერნალიზმი ამ ორი სფეროს მიმართ, რატომ? რას მოიტანდა ამ ორი სფეროს, ასე ვთქვათ, რაკეტასავით განვითარება, მოკლედ, ბევრი ფულის ჩასხმა და განვითარება, აი მითხარით, ინფრასტრუქტურას პლუს განათლება. რატო არის ეს თქვენი ფორმულა და გეშვიდობებით? ინფრასტრუქტურა მოგვიყვება იმას, რომ ჩვენ თავად ევროკავშირის ქვეყნების დონეზე და მინიმუმ საბერძნეთს და ხორვატეთს და ქართველები აღარ დატოვებენ საქართველოს, ეს არის გადამწყვეტი, ჩვენ გვჭირდება დემოგრაფიული პრობლემის დაწყვეტა და განათლება ეს ნიშნავს, რომ საქართველოს შექმნის ბევრად მეტ დამატებით ღირებულებას თავისუფლების თვისებებზე რაც აქვს, ეს ნიშნავს იმას, რომ საქართველოში სულ უფრო მეტი ადამიანი გაჩნდება კრიტიკული აზროვნებით, ადამიანი ვისაც შეუძლია კრიტიკულად გაიაზროს თავისი ისტორია და ვერავინ ვეღარ მოგვაყოს კლიშეებს და ათასგან უფეთურებებს, რომ ჩვენ არ ვიქნებით ერი, რომელსაც არ ახსოვს უახლესი წარსული, ჩვენ კარგად გავანერგებთ წარსულსაც და გვექნება ბევრად მეტი ხედვა მომავლის. ეს არის კრიტიკული აზროვნება. კრიტიკული აზროვნება უზრუნველყოფს საქართველოს მრავალწლიან განვითარებას და მრავალაწლეულიან განვითარებას უწყვეტს. და ამაში ვარ დარწმუნებული. ჩვენ გვჭირდება ეს ორივე და სხვა შორის კრიტიკული აზროვნება ასევე ნიშნავს თავისუფლებას სიყვარულს, იმიტომ რომ ადამიანი ვინც აზროვნებს, ვისაც twin აქვს, იმათ არ შეიძლება საკუთარი ქვეყანა არ უყვარდეს. ის არ შეიძლება დარბოდეს უცხოეთში და როგორც ესენი ლობირებდეს საკუთარი ქვეყნის წინააღმდეგ. ჩვენ ვიქნებით განათლებული პატრიოტი დიდარი ადამიანების დასახელებული ქვეყანა, საიდანაც ადამიანებს აღარ მოუნდებათ გაქცევა და პირიქით დაბრუნდება უკან. კულტურას და ჯანდაცვასაც ალბათ ექნება ადგილი, ხო? იმიტომ რომ ასე როგორც წესი ამბობენ ხოლმე პროტექციონისტურ სეგმენტებში ამ ორ რაღაცასაც. ძალიან დიდი მადლობა ბატონ მიშა. მე მგონი, ანუ არ მეჩვენება მოკლედ და ცენტრისკენ წანაცვლებული არის თქვენი ორიენტირი პოლიტიკური თუ მეჩვენება, როგორ ფიქრობთ? მეტი რაღაცა განზოგადება შეგიძლიათ, მე ნამდვილად არ ფიქრობ ამ კატეგორიებზე, და ჯანდაცვაზე თქვით და ეს საუნდტროფები ყველა ჩემი აშენებულია და ამათ დაუტოვეთ უამრავი ფული და ამათ ეს ფული მიაფშნიტეს, გადაინაწილეს. საქართველოში კარგი ჯანდაცვა არ არის, ბატონ მიშა, ვისი აშენებულია, რა მოხდა ამას თავი რომ დავალებოთ, საქართველოს ჯანდაცვა არის ცუდი.
იყო სამართლებრივი, რომელიც იყო აბსოლუტური საზიზღრობა და შევხედეთ სამართლებრივი, როგორც ინფრასტრუქტურა შეიძლება გასაგები იყოს, მაგრამ საქართველოს ჯანდაცვის სისტემა ინფრასტრუქტურულად, პროფესიულად არ ვამბობ, იმიტომ რომ ექიმების ქვეყანაა ნამდვილად, მაგრამ გადიან ეს კადრებიც და ძირითადად უცხოეთში მუშაობენ და ასე ვთქვათ, უზრუნველყოფის თვალსაზრისით არის ცუდი ეს ფაქტია. მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში გამოსავალი ალბათ მოსაძებნია და ძალიან მომხონდა კიდე 5 წელი ჯანდაცვის სისტემა იქნებოდა ბევრად უკეთესი, ვიდრე თურქეთი. ჩვენი პაციენტები კიდე ვისაც შეუძლიათ კიდე გარბის თურქეთში. აი ძალიან ბევრჯერ ახსენეთ რომ მქონოდა. რა უნდა გექნათ განსხვავებულად? მოდით სულ ბოლო კითხვას დაგისვავთ, პირობას გაძლევთ. რა იყო ის შეცდომა? მე შეცდომის აღიარება და ესეთ რაღაცა სიმართლის მომენტები კი არ მიყვარს, მაგითო არ გეკითხებით. რა უნდა გაგეკეთებიათ სხვანაირად, რომ კიდევ მქონოდათ 5 წელი? როგორ ფიქრობთ? ივანიში უნდა მოგვეშტო დროზე. მოგვეშტო რას ნიშნავს? მოგვეშტო, გაგვეშტო იქ საიდანაც ჩამოვიდა და საიდანაც ჩამოვიდა. ცოცხლად დატოვებას გულისხმობს, ხო, კარგია. და ჩემი აზრით თუ გაინტერესებთ, უფრო მდიდარი უნდა ყოფილიყო ხალხი და მაშინ დადგმული ცოცხლის კადრების გამო მთავრობას არ გადაირჩევდნენ. მე ესე მგონი. მეტი ტემპით რა უნდა განვითარდეს? 4 ჯერ გაიზარდა ეკონომიკა. მეტი რაკეტას ხო ვერ გამოიგონებთ. ადამიანური განვითარების ტემპით საქართველოს გაიზარდა 4 ჯერ. უფრო მეტად, ჩემი აზრით თუ გაინტერესებთ ბატონიშე, უფრო მეტად უნდა ეგრძნო თვითონ კონკრეტულ ადამიანს, რომ ის უკეთესად ცხოვრობს. ალბათ ესე ვფიქრობ. მილიარდები ხომართ საგვიგებს. შემიძლია ბიუჯეტში განვითარება. არა, არ წაგიგია, ბუნებრივია. გაიგო ჯიბეში. მაგაში გეთახვებით სულეთ არ ვკამათობთ მაგ სფეროზე რომ არ წაგიგიათ. რაც შეეხება ივანიშვილის მოშთობას, მოშთობა არ მომწონს ეგ სიტყვა, რომ უბრალოდ სავსებით მომწონს, მაგრამ სისხლის სამართლის საქმის სულ მიუდის და ამიტომ თავი შევიკავებ, მაგრამ ივანიშვილი აი ხა რა საკონდა ჩემზე გრანდა იკითხონ და ჩამოიკიდონ ხა გაგიძო ასე მე არა ვარ მე ვისაც მათ სისხლის სამართლის საქმეების რამენად შეიძლება შეიძლება ყველაფერი დამაბრალეს რის დაბრალებით შეიძლება ივანიშვილის მოშთობას რაც შეეხება სული სერიოზულობით ვიტყვი რომ მეგონია რომ ძალიან სერიოზული შეცდომა იყო მათ შორის მიხეილ სააკაშვილის და ძალიან სერიოზული მოდი ასე ვთქვათ დანაშაულიც ამ ქვეყნის წინაშე, იმიტომ რომ ამ კონკრეტულმა გადაუდგმელმა ნაბიჯმა, არ ვიცი საკუთარი იმიჯის გაფრთხილების გამო თუ რა ვიცი, რაღაცისადმი ანგარიშის გაწევის გამო, გამოიწვია ამ ქვეყნის სრული ჩამოშლა და დღეს ეს ქვეყანა პრაქტიკულად არ არსებობს. შიდა ღალატის გამო, შიდა შეცდომების გამო, იმიტომ რომ მე მქონდა ეს განწყობა, ვიღაც ადამიანები რაღაც მომენტში უბრალოდ ან გადაეფარენ, ან რაღაცა უკვე წინასწარ იყო, არ ვიცი რა მოხდა, მაგრამ ეს შეცდომა ჩვენ უნდა გამოვასწოროთ წელს, რა შეცდომა დაუშვი და რა თქმა უნდა, ჩემ თავზე ვიღებ პასუხისმგებლობა ამ შეცდომის პირველ რიგში. ამ შეცდომას ქართულ ხალხთან ერთად გამოვასწოროთ ჩვენვე ერთობლივად დაშვებულ შეცდომას. წარმატებას გისურვებთ. მე ვფიქრობ, საინტერესო ინტერვიუ იყო. დიდი მადლობა. შევხვდებით აუცილებლად. კარგად იყავით. ეს იყო მიხეილ სააკაშვილი. საქართველოს მესამე და ჩემი აზრით ყველაზე წარმატებული პრეზიდენტი. თქვენს აზრს იტყვით სოციოლოგიურ კვლევებში, რომელსაც მალე ჩაატარებს ჩვენი არხი და ასევე რაც მთავარია არჩევნებს. ეხლა ინტერაქტივს დავაჯამებ და გეტყვით ესე კარგადაც ვერ ხედავ. სააკაშვილის დროს უკეთესად ცხოვრობდა ამ ქვეყნის 96% და ნახევარი, 2%-ზე ოდნავ მეტი ივანიშვილის დროს და დაახლოებით 2% ნახევარი თulis რომ ერთი უბედურება იყო ორივე, ან ერთი ბედნიერება, არ ვიცი როგორ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ერთი და იგივე მიიჩნევს ამას. საინტერესო ინტერვიუ იყო ჩემი აზრით, მიხარია რომ ის ამ ეთერში შედგა. რა და ამ კაცს თავისუფლება არ აკლია. მათ შორის არც გამოხატვის ფორმებში, ზოგჯერ ამით საკუთარ თავსაც ვნებს, მიხეილ სააკაშვილს ავამბობ, მაგრამ მისი მთავარი სიძლიერეც ეს არის. იყავით ჩვენთან ერთად და მოიპოვეთ არა მხოლოდ სააკაშვილს, ყველა ზოგადად თეორიულად რაც შეიძლება არსებობდეს ადამიანის მთავარი სიძლიერე, თავისუფლება. იყავით ჩვენთან ერთად და მოიპოვეთ თავისუფლება. წარმატებას გისურვებთ, შევხვდებით შემდეგ კვირაში.